დილა მშვიდობისა 12 ნოემბრის საქმიან დილას ვიწყებთ. პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრობით და საინტერესო თემებს და სტუმრებს გიმზადებთ მომდევნო 3 საათის განმავლობაში. ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე და მისი მოადგილე ლევან კალანდაძე თანამდებობაზე აღარ არიან. ბიზნეს ომბუდსმენს პრემიერი ნიშნავს. რა პოზიციაზე განაგრძობთ თავად ირაკლი ლექვინაძე ბიზნესის ინტერესების დაცვას ინფორმაცია ჯერჯერობით დადასტურებული არ ვრცელდება. ოფიციალურად არც ირაკლი ლექვინაძის შემცვლელია დასახელებული ამ დრომდე. უშინვე ცნობილი გახდა, რომ პრემიერის ბრძანებით სიპი საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს თავმჯდომარე ალექსანდრე რევია ასევე თანამდებობიდან გათავისუფლდა. გათავისუფლების მიზეზები ამ შემთხვევაშიც უცნობი რჩება. რევია საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს 2019 წლის თებერვლიდან ხელმძღვანელობდა. ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით წყალტუბოში მდებარე 15 სანატორიუმის ფასი ქონების ეროვნული სააგენტოს შეფასებით 47,9 მილიონი ლარია. წყალტუბოში შესაძლოა 4 სასტუმრო შენობის დემონტაჟი გახდეს საჭირო 22 ამორტიზებული სასტუმროდან, რომელიც წყალტუბოში მდებარეობს. სავარაუდოდ 4 გარეშე იქნება. პროექტის დეტალებზე მთავრობის წევრებმა საგანგებოდ გამართულ პრეზენტაციაზე ისაუბრეს და ამავე შეხვედრაზე ითქვა, რომ პროექტის ფარგლებში 20,000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება. საქსტატის განახლებული მონაცემებით 2018 წლის განმავლობაში საწარმოთა მხოლოდ 3,2%-ზე შემოიტანა ბაზარზე ახალი ან არსებითად გაუმჯობესებული საქონელი. იმ საწარმოთა წილიკი, რომლებმაც დანერგეს ახალი ან არსებითად გაუმჯობესების მომსახურება, ასევე 3,2%-ით განისაზღვრება. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი და მსოფლიოს ერთ-ერთმა უმსხვილესმა და ცნობილმა ირლანდიულმა დაბლბიუჯეტიანმა ავიაკომპანია რეინიერმა კიდევ ერთი ახალი მიმართულებით ოპერირება დაიწყო. ბოლონიაში მოხვედრა ქუთაისიდან კვირაში 2-ჯერ არის შესაძლებელი. საქსტატის ეროვნული სამსახურის გამოკვლევის შედეგად კი 2019 წლის 1 იანვრის მდგომარეობით საწარმოთა 93%-ს ინტერნეტთან წვდომის საშუალება ჰქონდა. ევროკავშირმა ვენესუელას პოლიტიკური და ეკონომიკური სანქციები კიდევ 1 წლით გაუხანგრძლива. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებმა გადაწყვეტილება მიიღეს, რომ სანქციები 14 ნოემბრამდე, 2020 წლის 14 ნოემბრამდე გახანგრძლივდეს. ამაზონის ჩინურმა კონკურენტმა ალიბაბამ ეგრეთ წოდებული მარტოხელების დღეს, ანუ Single Day-ზე გაყიდვების ახალი რეკორდი დაამყარეს, რომელიც ტრადიციულად 11 ნოემბერს იმართება ხოლმე. ჩინურმა ონლაინ გიგანტმა პირველ საათნახევარში 16 მილიარდი დოლარის პროდუქცია გაყიდა. Bloomberg წერს, რომ ეს მაჩვენებელი გასული წლის მონაცემზე 32%-ით, ანუ 12 მილიარდი დოლარით მეტია. 16 მილიარდი. საათნახევარში. დილა მშვიდობისა. მოგესალმებით ყველას, ეს საქმიანი დილა. აი ესეთი გაყიდვები აჩენა საათნახევარში Singles Day-ზე Amazon-მა. ამასობაში საქართველოში კი უკლებლივ ყველა გადაირია წყალტუბოს პროექტის შემხედარე. ერთმანეთს ასწრებენ ჩინოვნიკები ამბებს, რას მოვესწარი და არ ვიცი ახლა პირდაპირ და ნატრობენ რომ ამის ნეტა ყოველ წელს არჩევნები ტარდებოდეს. რამდენს მოვისმენდი და დავინახავდით და იმედია გაკეთდებოდა კიდეც წყალტუბოს პროექტის დაანონსების შემდეგ, რომლის პირველი საჯარო განხილვა გუშინ გაიმართა და მიეძღვნა, დიდი ამბები ჩაიარა. ეკონომიკის მინისტრი ამ პროექტის ფარგლებში 20,000 სამუშაო ადგილის შექმნას ვარაუდობს. არ დაიშურეს პროექტის და მისი სპონსორის მიმართ დიდი ამბები ოცნების მთავრობის სხვა მინისტრებმა, მაიაც კიტიშვილმა, ლევან დავითაშვილმა. ვიცე-პრემიერმა სხვათა შორის ისარგებლა მომენტით და დასმული კითხვით და წყალტუბოს პარალელურად ანაკლიას კონსორციუმის, ანუ ADC-ის მეტი აქტიურობისკენ მოუწოდა ინვესტორების მოსაზიდად. ვამზადებ გარკვეულ თემას ანაკლიასთან დაკავშირებით, რომელსაც უახლოეს მომავალში შემოგთავაზებთ და სწორედ მომენტუმს უკავშირდება. ამასობაში ფედერალური მთავრობის შემხედვარი რეგიონებმა თხა-თხაზე ნაკლებიო
და აჭარიდან თორნიკე რიჟვაძემ საზოგადოებას ამცნო, რომ ბათუმში ეგრეთ წოდებული მუყაოს ქალაქის მშენებლობაზე ტენდერი გამოცხადდა და მშენებლობა მალე დაიწყება, სადაც აშენდება საცხოვრებელი კომპლექსი. დღეს ამ დასახლებაში აქცენტირება ბავშვებზე კეთდება 1000-მდე ბავშვი და მათი ოჯახები სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველ გარემოში ცხოვრობს. მთავრობის გადაწყვეტილების თანახმად მუყაოს ქალაქის მაცხოვრებლებს ცხოვრების ღირსეული პირობები შეექმნებათ და ცხადია იყო კითხვა არჩევნებზეც, პოლიტიკაზეც, რაზეც საჭარის მთავრობის მეთაურმა ბრძანა, რომ ამ ნაწილში მთლიანად გუნდი არის ერთიანი და 20-20-ის ბიუჯეტში გათვალისწინებულია თანხა 16 მილიონი ლარი. პროექტის პირველი ეტაპი ითვალისწინებს 580 ოჯახის ბინით უზრუნველყოფას. აი ამას ბრძანებს ბატონი რიჟვაძე და ჩვენც ველით ამ პროექტის განხორციელებას და 16 მილიონი ლარიდან გამომდინარე მის შესაფერის ასე ვთქვათ განხარჯვას. კარგი, გადავიდეთ სხვა თემაზე. Merton Cafe and Wine Bar, ესე ქვია ღვინის ბარს, რომელიც ლონდონის პრესტიჟულ უბანში ახალციხელმა სოსო ნათენაძემ გახსნა. BMG-სთან საუბარში 36 წლის ქართველმა მეწარმემ აღნიშნა, რომ მის მიერ გახსნილ ბარში უამრავი სახეობის ქართული ღვინოა წარმოდგენილი, ბევრი სახეობის. და ღვინის ბარის გახსნის იდეა სოსო ნათენაძეს გაუჩნდა მას შემდეგ, რაც მიხვდა, რომ ქართულ ღვინოზე ლონდონში მოთხოვნა იზრდებოდა და უკვე დიდიც იყო, არჩევანი კი შესაბამისად მცირე. სოსოს ძმა, მისი დედმამიშვილი, წარმატებული ქართველი მეღვინეა, სხვათა შორის გიორგი ნათენაძე, ვინც არ იცნობ გიორგის, იგი ნათენაძის მარანის და ვარძიის ტერასების დამფუძნებელთაგანია და დასაწყისში სწორედ მისი ღვინოების დისტრიბუციას ახდენდა ლონდონის კაფეებში, რესტორნებში და ფესტივალებზე სოსო, ანუ გიორგის ძმა. ლონდონში 13 წელიწადზე მეტია დაფუძნდა სოსო ნათენაძე, ოჯახიც იქ შექმნა და ვინაიდან ღვინის არჩევანის საშუალება შეზღუდული იყო, მოკლედ ესე გადაწყვიტა, რომ საკუთარი ბარი გაეხსნა, სადაც არჩევანი სოლიდურია და რამდენიმე რჩეული ქართველი მეღვინეს ღვინო არის ჩემო ბატონო წარმოდგენილი. ამბობს, რომ ბრიტანელებს მაინც საფერავი უფრო უყვართ გამორჩეულად, თუმცა კითხვაზე რომელი ღვინო იყიდება ყველაზე კარგად, მაინც თავისი ძმის წითელს მესხურს გამოარჩევს და ამბობს, რომ მას გაყიდვებში ბადალი არ ჰყავს. ბარი რამდენიმე კვირის გახსნილია, უკვე საკმაოდ მიიზიდა ყურადღება, არც კლიენტების ყურადღებობა აკრია და იმედია ბარაკაც იქნება. ხო და გაუმარჯოს ნათენაძეებს ლონდონში და საქართველოში და წინსვლა მათ სამშობლოსთან საქართველოსთან ერთად. ნათენაძეებს და ბევრს სხვას ამის პრობლემა არ აქვთ, თუმცა სტატისტიკა ინგლისურ ენასთან დაკავშირებით მწყრალ და მძიმე რეალობაზე მიგვითითებს. უცხო ენების შემსწავლელი საერთაშორისო ორგანიზაცია Education First-მა ინგლისური ენის ცოდნის მსოფლიო ბარომეტრი გამოაქვეყნა. ინგლისური ენის ცოდნით 2019 წლის შეფასებებში საუბარია English Proficiency Index-ზე 100 ქვეყანა მონაწილეობს, რომელთა ოფიციალური ენა ინგლისური არ გახლავთ. ხო და რეიტინგში პირველ ადგილზე ნიდერლანდებია, სადაც მოსახლეობის მიერ ინგლისურის ცოდნა შეფასებული არის 70.27 ქულად. მეორე ადგილზე შვედეთია, მესამეზე ნორვეგია. საქართველო ამ რეიტინგებში 56 ადგილზე გავიდა. და ქვეყნის სარეიტინგო ქულა გახლავთ 50.72 და ამ მაჩვენებლით საქართველო ევროპაში ბოლოდან მესამე ადგილზეა. საქართველოზე უკეთ ინგლისური ენა იციან ისეთმა პოსტსაბჭოთა ქვეყნებმა, მაგალითად როგორც არის ბელორუსი 47 ადგილზე მყოფი, რუსეთი ჩემო ბატონო 42, უკრაინა 49, საქართველოს მეზორბელი აზერბაიჯანი 95 ადგილზეა, თურქეთი 79-ზე, აი სომხეთი ჩემდა გასაკვირად რეიტინგში რატომღაც საერთოდ არ მოხვდა. ეტყობა ჩვენი ძმები მარტო სომხურად და ქართულად საუბრობენ.
დღევანდელი მთავარი საკომუნიკაციო ენა, ანუ lingua franca მყარად შემდეგი დეკადების და წლების განმავლობაში იქნება ინგლისური ენა. მე წარმოდგენას არ მინდა, რა გველის თუ ეს ვითარება უცხო ენებთან და განსაკუთრებით ინგლისურთან დაკავშირებით არ გამოსწორდა. დღევანდელი ახალი ტექნოლოგიები და 21 საუკუნის გამოწვევები არ იქათ ჩვენი ბავშვები YouTube-ზე ბევრს უყურებენ რაღაცეებს და ინგლისურს ისედაც ისწავლიანო ვერაფერი საშველი ან შვება თუ არ მოვიდა მთავარის გააზრება რომ ამენის პროფესიულად ცოდნის გარეშე უბრალოდ ნაბიჯს ვერ გადავდგავთ წინ და თუ არ მივიღეთ ის განათლება და რესურსი რომელიც ყველაზე მეტად სწორედ ამ ენის ცოდნიდან მომდინარეობს. არავინ ამბობს რომ არ უნდა ვიცოდეთ ჩვენდამი მათ შორის მტრულად განწყობილების ენა ან მით უმეტეს მეზობლებისა, აქ ზოგჯერ ტოლობის ნიშანიც არის, ესეც აუცილებელია, მაგრამ ბაზისი აუცილებლად უნდა იყოს ინგლისური და მხოლოდ კომპიუტერით თვითსწავლებაზე მიშვებული, განსაკუთრებით ჩვენი პატარების მიშვება ესე არ გამოვა. აქვე კიდევ ერთი ამბავი, Alexa.com-ის შედარებით განახლებულ ინფორმაციას მოგაწვით, საქართველოში ყველაზე მეტად საძიებულ სისტემებს Google-ს და YouTube-ს ნახულობენ, ეს არის ერთგვარი რეიტინგი, რომელსაც Alex.com-ი თვლის. მესამეზე აჭარანეტია, მეოთხეზე AutoG და ქართული Google ინაწილებენ მეხუთე, მეექვსე ადგილზე Wikipediasთან ერთად. გაგიკვირდებათ და მეშვიდეზე რუსული ადნოკლასნიკებია, რომელიც ჯობს მონახულებით Yahoo-ს, Flashscores, Facebook-ს და აჭარაბეთს, Crystalbets და სხვა შორის ძალიან მიხარია, რომ აქ დაწინაურდა RSG. ქართული საძიებო სისტემა და მას მოყვება Mail.ru მე-14-ზე, რომელსაც იმედია მალე გადაუსწრებს ჩვენი My Video G, რომელიც მე-15 ადგილზეა. გუშინ კიდევ ერთი საკადრო ცვლილება განხორციელდა, უბრალოდ რამდენიმე განხორციელდა, რომელზეც უკვე ანა გესაუბრათ დილიდან. ეს ცვლილებები განხორციელდა ცხადია გიორგი გახარიას მიერ. თანამდებობები გუშინ დატოვეს ირაკლი ლექვინაძემ და ლევან კალანდაძემ. მე ორთავეს მსურს წარმატებები ვუსურვო. ნიჭიერი და უნარიანი ეკონომისტები არიან, რომელიც ჩემი მოსაზრებით შესაძლოა ვცდები კიდეც, მაგრამ ეს პირადად ჩემი მოსაზრება არის, რომ აუცილებლად დაიკავებენ პოზიციებს საქართველოს აღმასრულებელი სტრუქტურის რომელიმე მიმართულებაში, მაგალითად ეს შეიძლება იყოს კონკურენციის სააგენტო, რომელიც ხელმძღვანელის გარეშე დარჩა ნოდარ ხადურის გარდაცვალების შემდეგ. სადინასვლებენ ისინი ჯერჯერობით არ ვიცით დაზუსტებით, ეს ყველაფერი იმედია მალე დაზუსტება, თუმცა და იმედია ესეც მალე გვეცოდინება, მაგრამ მათი მოსაზრება ძალიან საინტერესო იქნებოდა ბევრ თემაზე და მათ შორის საქმიან მომავალზე, მაგრამ აი ამ თემაზეც, რაზეც ახლა მსჯელობა მინდა და აპირებს იმსჯელოს პარლამენტი და ინიციატორია საქართველოს მთავრობა, ლევან კალანდაძის და ირაკლი ლექვინაძის აზრი ნამდვილად საინტერესო იქნებოდა. მოკლედ, პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში უკაცრავად ერთ-ერთი განსახილველი საკითხი მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი კანონპროექტია, რომელიც განსაკუთრებით ეს უნდა მოისმინონ მაღაზიებმა, რომლებიც ვაჭრობენ ელექტროსაქონლით და ასევე დისტრიბუტორები, წარმოებულები ამ კუთხით ნაკლებად არიან. ენერგოეტიკეტირების შესახებ და სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონში შედის ცვლილებები და ეს ცვლილებები გულისხმობს ელექტროტექნიკაზე ენერგიის წვის მაჩვენებლის მითითების ვალდებულებას. მოკლედ ამ დოკუმენტში არის აღნიშნული, რომ მოქმედი კანონმდებლობით საქართველოს ბაზარზე განთავსებული ენერგომომხმარებული პროდუქციის მიერ ენერგიის და რესურსების მომხმარების და პროდუქციის შესახებ სტანდარტული ინფორმაციის მითითება აუცილებელი არ იყო. და ამასთან, როგორც ამ დოკუმენტში წერია, აღნიშნული კანონპროექტის მიღება გამოწვეულია გარემოებით, რომ 2017 წლიდან საქართველოს შეუერთდა ენერგეტიკულ გაერთიანებას და ენერგომომხმარებული პროდუქტის მიერ ენერგიისა და სხვა რესურსების მომხმარებისა და პროდუქციის სტანდარტული ინფორმაციის მითითების თაობაზე ევროდირექტივას ეროვნულ კანონმდებლობაში, რომ მოკლედ რომლის დანერგვაც სავალდებულო ხდება. ესეთი ამბავი. ამასობაში EBRD საქართველოს ეკონომიკური ზრდის განახლებულ პროგნოზებს აქვეყნებს, როგორც რამდენიმე დღის წინ გავრცელებულ დოკუმენტში აღნიშნული საქართველოს ეკონომიკა მიმდინარე და მომავალ წელს ერთი და იგივე ნიშნულით 4.5%-ით გაიზრდება, ეს რჩება. EBRD პროგნოზის საფუძვლებს განმარტავს შემდეგნაირად და რამდენიმე აქცენტს ვსვავს. აქცენტი პირველი, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის დინამიკა
იქნება შემდეგნაირად, რომ ბანკი ამ შემთხვევაში EBRD აქცევს ყურადღებას იმ ფაქტს, რომ 2019 წლის პირველ ნახევარში მთლიანი შიდა პროდუქტი მაინც 4.7%-ით გაიზარდა. ამის გარდა ბანკის შეფასებით უკვე მეოთხე წელია ფულადი გზავნილების მოცულობა, ანუ რემიტენსები თანმიმდევრულად იზრდება. კრედიტების ზრდა შენარჩუნებულია, რაც ხელს უწყობს კერძო მოხმარებას, ხოლო საქონლის ექსპორტი ნომინალში დოლარში 12.4%-ით არის გაზრდილი. მეორე აქცენტი ტურიზმის სექტორის დინამიკაა. EBRD აღნიშნავს, რომ რუსეთიდან პირდაპირ ფრენების ემბარგოს მიუხედავად 2019 წლის ივლისში, რომელიც შევიდა, სექტორმა ამ გამოწვევას მაინც გაუძლო და ის ასე გამოიყურება, რომ პირველ 9 თვეში საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი გაზრდილია თითქმის 6%, თუმცა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს მაინც შემცირებული მაჩვენებელია, რადგან მაშინ ზრდა 11%-ზე მეტი იყო. მესამე აქცენტი გაუფასურებული ლარია და აქ EBRD აღნიშნავს, რომ ტურიზმის ზრდის შენელებამ და შიდა პოლიტიკურმა გაურკვევლობამ გავლენა იქონია ეროვნული ვალუტის სტაბილურობაზე. მთავარი რიცხვი ამ მიმართულებით 9.4%-ია, სწორედ ამდენით გაუფასურდა ლარი 2019 წლის იანვარ-სექტემბრის პერიოდში და ბოლო აქცენტი ინფლაციაზეა. ამ მიმართულებით EBRD-ისთვის მნიშვნელოვანია ფაქტი, რომ სექტემბერში ინფლაცია შარშანდელი 2.6-დან 6.4%-მდე გაიზარდა და EBRD ამის მიზეზად, ანუ ეროვნული ვალუტის გაუფასურებას წლის დასაწყისში აქციზის ზრდას უკავშირებს. თამბაქოს აქციზია საუბარი. EBRD ამ მიმართულებით საქართველოს ეროვნული ბანკის საქმიანობასაც აღნიშნავს და ამბობს, რომ ეროვნული ბანკი იძულებული გახდა ჩარეულიყო გაცვლით ბაზარზე და მათ შორის ამიტომაც გაიზარდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ჩემო ბატონო 200 საბაზისო პუნქტით 8.5%-მდე მათი შეფასებით, ანუ EBRD-ის ოფიციალური საერთაშორისო რეზერვები სექტემბერში $3.6 მილიარდი იყო, რაც დაახლოებით 4 თვის იმპორტის დაფარვას უზრუნველყოფს. 2019 წლის ოქტომბერში კი წინა თვესთან შედარებით, ბარემ ამასაც გეტყვით, საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური რეზერვები არის $218 მილიონი შემცირებული. ეს დაახლოებით პროცენტულად გამოდის 6.4% და $3.2 მილიარდ შეადგენს. რეზერვების მოცულობა დაახლოებით მიმდინარე წლის იანვრის მაჩვენებელს დაუბრუნდა. ოქტომბერში რეზერვების კლება უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე სარეზერვო ნორმის 30-დან 25%-მდე შემცირებამ და ასევე სხვადასხვა სამთავრობო ოპერაციებმა განაპირობა. ბოლო 1 წელიწადში უცხოური რეზერვები $293 მილიონი გახდათ გაზრდილი და 31 დეკემბრით ეს $3.2 მილიარდის რეზერვებიდან იცოდეთ, იმიტომ რომ ეს თქვენი თანხები არის გადასახადის გადამხდელებისა, მათ შორის $2.7 მილიარდი ფასიან ქაღალდებშია განთავსებული, ხოლო თითქმის 9 მილიარდი, ეს არის $494 მილიონი არის ნაღდი უცხოურ ვალუტაში და დეპოზიტებში წარმოდგენილი. კარგი, მე მგონი დრო არის, რომ ხوار გადავიდეთ ნელ-ნელა ტურიზმის თემაზე, რას ფიქრობ? კი, და თან ძალიან საინტერესო ტურიზმის მიმოხილვა გველოდება წინ, რომელიც საქმიანი დილის დღევანდელი ბლოკისათვის მოვამზადეთ, მით უმეტეს, რომ განახლებული სტატისტიკა გვაქვს და ამ სტატისტიკის მიხედვით ბათუმსა და ქუთაისში გაზრდილი არის ვიზიტორების რაოდენობა და დედაქალაქში შედარებით დაკლებული შარშანდელ წელს თუ შევადარეთ. ტურიზმის წილი მთლიანში და პროდუქტში 2019 წლის მეორე კვარტალის მონაცემებით 7.7%-ში შეადგეს და წინა წელთან შედარებით ზრდა იყო 19.7%, ხოლო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ოქტომბრის პერიოდის მონაცემებით ქვეყანაში 792,670 საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტი შედგა, რაც წინა წლის იმავე პერიოდის მონაცემს 8.8%-ით აღემატება. საერთაშორისო ვიზიტორთა განხორციელებული ვიზიტების რაოდენობამ კი 665,055 შეადგინა და ესეც 8.8%-ით მეტია გასული წლის მაჩვენებელზე. ტურისტული ვიზიტების რაოდენობა კი 438,805 გაუტოლდა და აქ ზრდა 7.8% იყო. რაც შეეხება ცოტა უფრო ვრცელ პერიოდს, იანვარ-ოქტომბრის მაჩვენებელს რომ ჩავხედოთ, 10 თვის საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტებმა ქვეყანაში 8 მილიონს გადააჭერბა და ეს სხვათა შორის პირველად მოხდა ქართულ რეალობაში 8,20,230 ვიზიტორი ჰყავდა. ზრდა წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 6.8%-ია. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული
გაგრძელებული ვიზიტების რაოდენობამ კი 6,647,866 შეადგინა და აქ 6,2% იყო ზრდა. ტურისტების რაოდენობის შემთხვევაში ზრდა 6%-იანი დაფიქსირდა ასევე 10 თვის განმავლობაში. ხო და ეხლა მოდი ისევ რაც შეეხება რუსეთს 2019 წლის ოქტომბრის მონაცემებით საქართველოში რუსეთიდან განსაკუთრებით ვინც განიცდის ამ თემას 118,252 სტუმარი ყავდა ოფიციალურ ენაზე მათ საერთაშორისო ვიზიტორებს ეძახიან სტუმარზე კარგი სიტყვა რა არის მე არ ვიცი მოკლედ ეს საერთაშორისო ვიზიტი შედგა რაც არის 21,114 ვიზიტით, ანუ დაახლოებით 15%-ით ნაკლები, 15,2%-ით, აი ამ 2000-ზე რო არ დაწყებული, 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე მათ შორის ტურისტული ვიზიტის რაოდენობა თითქმის 80,000 შეადგინა 79,467, რაც 26%-ით ნაკლებია, აი 26,2% ნაკლებია ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. შესაბამისად, რაც შეეხება 10 თვეს ჯამურად, მოდი აი ამ ნაწილსაც შევხედოთ, ამ პერიოდში რუსეთიდან ვიზიტების რაოდენობა 1,324,000-ზე მეტი იყო. ეს კი 6%-იანად 6%-ით აღემატება 2018 წლის მაჩვენებელს და მათ შორის ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 994,000-ზე მეტი შეადგინა. ანუ ეს არის დაახლოებით 2%-ზე მეტი ვიდრე 2018 წელს. ხო, აღმოჩნდა რომ მიუხედავად ბოლო თვეების განმავლობაში ზრდის ტემპის გარკვეული შემცირებისა, კარგად შემცირებისა რუსეთის მხრიდან, ტურიზმის სფეროში მაინც დადებითი ტენდენცია შენარჩუნდა. ვიზიტორთა ნაკადი ევროკავშირის ქვეყნებიდან გაიზარდა და მაგალითად ყავს ისეთი ლიდერები, როგორც არის ესტონეთი, საფრანგეთი, გერმანია, პოლონეთი, გაერთიანებული სამეფო და სხვა ქვეყნები, რომელთა ზრდის დინამიკაზეც გრაფიკზე პარალელურად ხედავთ. განსაკუთრებული ზრდა იყო ისეთი ქვეყნებიდან, როგორც არის ყაზახეთი და ამ შემთხვევაში თითქმის 139.9%-ით გაიზარდა ვიზიტორთა რაოდენობა. მნიშვნელოვანი ზრდა დაფიქსირდა ყირგიზეთიდან, ჩინეთიდან, ისრაელიდან, საუდის არაბეთიდან და ასე შემდეგ. და ჯამში ბოლოს ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი მაინც ყავდა ძირითადად სამეზობლოდან. აი მაგალითად სომხეთიდან 12.7%-ით იყო ზრდა, აზერბაიჯანიდან 7.7%-ით, რუსეთიდან ბოლო თვეს იყო 15%-იანი კლება დაახლოებით, თურქეთიდან კი ზრდა დაფიქსირდა ასევე თითქმის 17%. მნიშვნელოვანი დეტალია, რომ რუსეთის მიერ საავიაციო შეზღუდვების დაწესების შემდეგ საქართველოს მთავრობამ საერთაშორისო მარკეტინგული კამპანია დაიწყო და საქართველოს შესახებ სარეკლამო კამპანია გრძელდება National Geographic-ზე, Google-ზე, CNN-ზე იქნება წლის ბოლომდე ეს კამპანია, რომელიც სატელევიზიო რეკლამასთან ერთად მოიცავს სპეციალურ რეპორტაჟებსაც და ონლაინ გვერდებსაც. ამ კამპანიის ფარგლებში CNN-ის პლატფორმაზე საქართველოს გვერდი Discover Georgia-ც დამზადდა და შესაბამისად საქართველოს შესახებ ინფორმაცია მიეწოდება ერთადად ევროპული ქვეყნების მოსახლეობას. ვნახოთ ეს როგორი ეფექტით იმუშავებს ქართულ ტურისტულ მიმართულებაზე და როგორ შეიძლება რომ მე დავითვალოთ თან ამ ხარჯების ეფექტიანობა. დანარჩენ ამბებზე ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით ახლაც და მერეც რა თქმა უნდა საინტერესო განახლებულ ინფორმაციებს და მოდი ჩავხედოთ ამბებს. ვიტნე ივანიშვილის მიერ წყალტუბოში დაანონსებულ პროექტთან დაკავშირებით ეკონომიკის სამინისტრო განმარტავს, რომ სახელმწიფო კურორტის განვითარებას 6-პუნქტიანი გეგმის მიხედვით აპირებს. აჭარის მთავრობამ კი ბათუმში ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქში საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობასთან დაკავშირებით გამოაცხადა ტენდერი და წელს ბიუჯეტში პროექტისათვის 3,750,000 ლარია გათვალისწინებული, მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში კი 16 მილიონი ლარი. გარდაბანში ენერგეტიკული კორპორაცია თბილსრესის ადმინისტრაციამ გაფიცულ თანამშრომლებთან მოლაპარაკება ვერ შეძლო და ისინი აქციების რეჟიმზე გადავიდნენ. ახლა ცოტა სტატისტიკას უნდა ჩავხედოთ. საქსტატის საწარმოთა ინოვაციური აქტივობის შესახებ 2018 წლის მოკვლევის მიხედვით გასული წლის განმავლობაში საწარმოთა 31.2%-მა მნიშვნელოვანი ცვლილებები პროდუქციის ესთეტიკურ დიზაინსა და შეფუთვაში, 22.7%-მა კი საქონლის მომსახურების ფასდატების ახალ სისტემაში შეიმუშავა. 20.7% შემთხვევაში უზრუნველყოფილი არის ახალი მედიის ან ტექნიკის შემოტანა პროდუქციის პოპულარიზაციისათვის.
მომსახურების მიხედვით 2018 წლის განმავლობაში მხოლოდ 3.2%-მა საწარმოებისა ბაზარზე ახალი ან არსებითად გაუმჯობესებული საქონელი შემოიტანეს, ხოლო იმ საწარმოთა წილი, რომლებმაც ამ პერიოდში ახალი ან არსებითად გაუმჯობესებული მომსახურება დანერგეს, ასევე განსაზღვრული არის 3.2%-ით. საქმიანისა და მომსახურების ინოვაციები უმეტეს შემთხვევაში საწარმოების მიერ დამოუკიდებლად იყო შემუშავებული, შესაბამისად 60.1% და 45.8%. სხვა შემთხვევებში ამ მიმართულებით მათ მხარდაჭერა სხვადასხვა საწარმოებისგან ან დაწესებულებებისგან მიიღეს. ამასთან განხორციელებული ინოვაციების თითქმის 45% იყო ახალი საწარმოსათვის, ხოლო 55% სიახლის წარმოადგენდა ბაზრისათვის. საწარმოთა ჩართულობა კი ინოვაციურ აქტივობაში შედარებით მაღალი წილით არის გამოხატული ისეთ სფეროებში, როგორიც არის მანქანადანადგარების და პროგრამული უზრუნველყოფის შეძენა. მათი წილი არის 20.8% და საკმაოდ მაღალი წილი ჰქონდა ინოვაციურ აქტივობასთან დაკავშირებით სწავლებასაც, ასევე საკუთარი კვლევებისა და დამუშავების მიმართულებას და დიზაინს. ამავე ანგარიშის თანახმად საქსტატის მონაცემები აჩვენებენ, რომ 2019 წლის 1 იანვრის მდგომარეობით საწარმოთა 93% ინტერნეტთან წვდომა ჰქონდა. ინტერნეტთან კავშირის უზრუნველსაყოფად ყველაზე მეტად გამოიყენებოდა ფიქსირებული ფართოზოლოვანი საშუალება. 19.5% მობილური ტელეფონების ქსელით ფართოზოლოვან კავშირსაც იყენებდა. 2019 წლის 1 იანვრის მდგომარეობით კი ამ კატეგორიის საწარმოებში დასაქმებულთა 37.5% საწარმოს კუთვნილ პორტატულ კომპიუტერს ან smartphones იყენებდა, რომელიც ინტერნეტთან კავშირით იყო უზრუნველყოფილი. ხოლო იმ საწარმოთა პროცენტული წილი, რომლებიც ვებგვერდს ან ვებსაიტს იყენებდნენ, განისაზღვრა ჯამში 18.4%-ით. საწარმოები ძირითადად სოციალური მედიის ისეთ სახეებს იყენებენ, როგორიც არის Facebook და LinkedIn 25.8%, ხოლო 63.4% საერთოდ არ იყენებდა 2018 წლის ქართულ რეალობაში სოციალური მედიის არანაირ საშუალებას. სოციალური მედიის გამოყენების უმთავრეს მიზანს კი როგორც საწარმოს იმიჯის შექმნა ან საკუთარი ბაზრის განვითარება, ისე კლიენტის შეკითხვებზე რეაგირება და შეხედულებებზე გამოხმაურება წარმოადგენდა. აჭარის მთავრობა ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქის მშენებლობას იწყებს, ბიუჯეტი 16 მილიონი ლარია, რომელიც მომავალი წლის ფინანსურ დოკუმენტში გათვალისწინებულია. მომზადებულია პროექტიც, სამთავრობო კომისიამ თითოეული ოჯახის მდგომარეობა დეტალურად შეისწავლა, ამბობენ აჭარის მთავრობაში და აღნიშნავენ, რომ მუშავდება მონაცემთა ბაზები და ამ პროცესში საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებიც ჩაერთვებიან. პირველ ეტაპზე კი ბინა 580 ოჯახს გადაეცემა. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის და ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისათვის მხარდაჭერით პროექტ საქართველოს უსაფრთხო ავტოპარკიდან ნარჩენების მართვა ახორციელებს, რომლის მიზანიც საგზაო უსაფრთხოებისა და ნარჩენების მართვის პოლიტიკასთან დაკავშირებული ხედვის ჩამოყალიბება წარმოადგენს საქართველოში მოქმედი ყველა ტიპის ორგანიზაციისათვის, ასევე სახელმწიფო და კერძო კომპანიების ორგანიზაციების ჩართვას ისახავენ მიზნად და მათ მიერ ვალდებულებების აღებას ამ სფეროში. ამ პროექტის ფარგლებში 11-დან 13 ნოემბრის ჩათვლით რამდენიმე ღონისძიება იმართება, მათ შორის ტრენინგი პროფესიული საგზაო უსაფრთხოებისა და ნარჩენების შეგროვების უსაფრთხოდ მართვის მიმართულებით და ასევე შეხვედრა დაგეგმილი უსაფრთხო ავტოპარკსა და ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა ეკაბესელიეს კანონპროექტს, რომელიც ავტომობილებში საბავშვო სავარძლების სავალდებულო გამოყენებას ეხება, გუშინ მხარი დაუჭირა. ამ კანონპროექტს კომიტეტის ხდომაზე მხარი როგორც უმრავლესობის წევრების მხრიდან, ასევე უმცირესობის წევრების მხრიდან ჰქონდა დაჭერილი. კანონპროექტის მიხედვით მძღოლი ვალდებული იქნება, რომ 12 წლამდე და 125 სანტიმეტრამდე ბავშვის მსუბუქი ავტომობილის უკანა სავარძლით გადაყვანის დროს უზრუნველყოს სპეციალური საბავშვო ეტლის სავარძლის ან დამჭერი მოწყობილობის გამოყენება, რომელიც უნდა შეესაბამებოდეს ბავშვის სიმაღლეს და წონას. ცვლილებების ავტორი ორგანიზაციების შეფასებით კი კანონმდებლობა ვერ უზრუნველყოფს დღეს ბავშვების დაცვას საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების დროს, რის გამოც ბავშვების ავტომანქანით გადაყვანაზე რეგულაციების გამკაცრება აუცილებელი.
სტოკჰოლმში ღვინისა და საკვების უმსხვილესი გამოფენა Stockholm Food and Wine 2019 გაიმართა, სადაც ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ქართული ღვინის მწარმოებელი 12 კომპანია იღებდა მონაწილეობას. ამ გამოფენას ყოველწლიურად 40,000-მდე ღვინის პროფესიონალი და მომხმარებელი სტუმრობს. გამოფენაში მონაწილეობით კი ქართული ღვინის მწარმოებელ კომპანიებს აქვთ ერთგვარი საშუალება, რომ საკუთარი პროდუქცია გააცნონ შვედ მომხმარებელს, ადგილობრივ ექსპერტებს, სომელიებს, ღვინის სფეროში დასაქმებულ სპეციალისტებს და იმპორტიორებს, რომელთან კონტაქტების დამყარებაც შვედურ ბაზარზე ქართული ღვინის პროდუქციის დასამკვიდრებლად მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. 10 თვის მონაცემების სხვათა შორის შვედეთში ექსპორტირებული არის 65,000 ბოთლი ღვინო, რაც გასული წლის იმავე პერიოდთან შედარებით 460%-იან ზრდას ნიშნავს. შალაურის ღვინის მარნის ქვევში დაყენებულმა 2017 წლის საფერავმა კი ჰონკონგის ღვინის და სპირტიანი სასმელების უმაღლესი კატეგორიის საერთაშორისო კონკურსზე ოქროს მედალი მიიღო და დამატებით დაიმსახურა უმაღლესი ჯილდო ალაფა კატეგორიაში საუკეთესო ღვინო საქართველოდან. 2018 წლის ჰონკონგის ამავე საერთაშორისო კონკურსზე ამავე ღვინოს სხვათა შორის ტრადიციული წესით ქვევში დაყენებულ ღვინოს 2015 წლის მწვანეს ასევე ოქროს მედალი აქვს მიღებული. ახლა ამინდის პროგნოზსაც უნდა გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი დღეს საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება კასპიის ზღვის აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით და დროგამოშებით ღრუბლიანობის მომატებაა მოსალოდნელი. უნალექოდ ჩაივლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. დღის განმავლობაში ტემპერატურული მაჩვენებელი სხვათა შორის ნოემბერთან შედარებით საკმაოდ თბილ დღეს გვპირდება, როგორი ამინდი იქნება ქალაქების მიხედვით. ამას გრაფიკზე დაინახავთ, რომელიც ეკრანზე შეიცვლება. შემდეგ გადავხედავთ ფრენების განრიგს და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ გიბრუნდებით. მენდილი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვიდრე სტუმარს წარგიდგენთ, უნდა გამოვიტყოდო, რომ გუშინ გადაცემის მომზადებისას გადავწყვიტე ჯილდოები დამეცვალა კომპანიისა, რომელიც მორიგ წარმატებაზეც ხელმძღვანელი იყო. რა თქმა უნდა, მხოლოდ წლევანდელი, რა თქმა უნდა, თავიდან თავი არ გამომიდია, ბოლოს ისე გამოვიდა, რომ თვალში ავირია, მიუხედავად რიცხობთან საკმაოდ მეგობრული ურთიერთობისა და მხოლოდ ამ ეტაპისათვის ერთ-ერთ ბოლოზე გადავწყვიტე, რომ ყურადღება შეგვეჩერებინა. TBC ამ ჯერზე საქართველოში საუკეთესო პერსონალური საბანკო მომსახურებისათვის დაჯილდოვდა. მოკლედ აქ ამბავი მდგომარეობს სამხანაგებო შემდეგ ამ თემაში, რომ the global finance-ისგან შეიძლება ეს არც გაკვირვებოდათ, იმიტომ რომ რაღაც მუდმივ ტრენდზე არის საქართველოსთან დაკავშირებით და ქართულ საბანკო სისტემასთან, მაგრამ global finance არ იყო ერთადერთი ავტორიტეტული ფინანსური ჟურნალებისგან The Banker and Professional Wealth Management-ი, ანუ PWM-ზეა საუბარი, სწორედ მათ global finance-თან ერთად საერთოდ რო არ მიკვირს ის ამბავი აღიარეს ის, რომ TBC საქართველოში საუკეთესო პერსონალური საბანკო მომსახურებაა.
ეს აღიარება TBC პერსონალური მომსახურების სფეროში მრავალმხრივი შესაძლებლობებისა და საუკეთესო საბანკო სერვისების შეთავაზებისთვის მიიღო. აი აქ ის სწორად დავითვალეთ TBC ბანკის საუკეთესო პერსონალური საბანკო მომსახურებისთვის უკვე სწორედ WPM-მა და მეხუთედ ვარცდები და აი Global Finance-მა კი მეორედ დააჯილდოვა. Global Finance ცოტა მოუვიდა, არა უშავს, ყველაფერი წინა აქვს TBC-ის პერსონალური საბანკო მიმართულებას და ნატა ხურციძეს ვთხოვეთ მოსვლა ამ ამბის აღნიშვნა ჩვენთან ერთად. TBC-ის პერსონალური საბანკო მომსახურების ხელმძღვანელი არის საქმიანი დილის პირველი სპეციალისტი. დიდი მადლობა, მოგესალმებით. წელიწადი არ სრულდება თქვენს გარეშე. და დამსახურებულად. ამ ჯილდოს ამ სტუდიაში ესე ვთქვათ წარმატების აღიარება. ნამდვილად ჩვენთვის ლევანდელი წელი გამორჩეულია, იმიტომ რომ როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, განებივრებული ვართ ამ ჯილდოებით და უკვე მეხუთედ მივიღეთ, თუმცა ლევანდელი წელი იმით არის განსაკუთრებული, რომ ორივე ამ ძალიან მნიშვნელოვანმა ჟურნალმა სწორედ TBC ბანკის პერსონალური მომსახურება აღიარა საუკეთესოდ და თუ გადავხედავთ იმ წარსულს და ჩვენ ვიყავით პირველი ბანკი, რომელმაც საქართველოში ესეთი ტიპის მომსახურება შესთავაზა, ესე ვთქვათ, ჩვენს მომხმარებელს, ამ 14 წლის განმავლობაში უკვე მეხუთედ მოვიგეთ ეს ჯილდო და ეს პროგრესი თვითონ ციფრებშიც გამოიხატება. როდესაც ჩვენ 2005 წელს აღნიშნული მომსახურება დავნერგეთ, ჩვენი პორტფელი სულ რაღაც 27 მილიონი იყო და დღეს ჩვენი პასუხისმგებლობა უკვე 4 მილიარდ დოლარზე მეტ პორტფელს მოიცავს. ასე რომ ნამდვილად ეს ჯილდოები, ესე ვთქვათ, ფინანსებში და ფინანსურ მაჩვენებლებში წაისახება. იზრდება პორტფელი, რაც ბანკის, მთელი მენეჯმენტის სასახად დამსახურება TBC მოწინავე ადგილებზეა ძალიან ბევრი პარამეტრით, ნატა. მეორე მხრივ დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი ავტორიტეტული გამოცემების ექსპერტები, როგორც PWM-ია და Global Finance-ია, დადარებას აკეთებენ თქვენი სერვისებისა ყოველ წელიწადს. რითი იყავით განსხვავებული, დიახ, აი რითი პროგრესირებს სწორედ ეს სერვისები, რაც გამოარჩევს TBC-ს? როგორც მთელი მსოფლიო იმ ტრენდზე ვართ ჩვენ, რაც არის ციფრული სერვისების შეთავაზება ჩვენი მომხმარებლებისთვის და წლევანდელი, ესე ვთქვათ, ჩვენი ნოუ-ჰაუ არის ჩვენი ახალი სატარიფო პაკეტი, ციფრული ნაკრები. ჩვენ ანალიტიკოსებთან ერთად მუდმივად თვალყურს ვადევნებთ ჩვენი მომხმარებლის ქცევაში ცვლილებას და მათ საჭიროებებს და წლევანდელ წელს გამოვლინდა, ესე ვთქვათ, ახალი სეგმენტი, ეს არის ახალი თაობა, millennials და სწორედ აი ამ დაჯილდოებაზე უკვე ახალი ჯილდოც არსებობს, ანუ millenniaლებისთვის განსხვავებული სერვისების შეთავაზება. იმიტომ რომ კონკრეტულად ამ ადამიანებს რეალურად სხვა საჭიროებები აქვთ. ჩვენ შევქმნით ეს ციფრული ნაკრები, რომელიც დიდი პოპულარობით სარგებლობს და ამ ციფრულმა ნაკრებმა მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ ახალი 25,000 კლიენტი ჩაგვერთო ამ მომსახურებაში. შესაბამისად, ეს ციფრებიც მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან სწორი ბიზნეს გადაწყვეტილება მივიღეთ. კონკრეტულად უფრო სიღრმისეულად რო ვისაუბროთ ამ სერვისზე. მოიცავს და მაინტერესებს ასევე მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა და TBC-ის პრინციპში ორიენტირი აღებული აქვს, რომ ონლაინ იყოს ყველაფერი გაკეთებული, არა მხოლოდ ამ მიმართულებით, ნებისმიერი მიმართულებით, რა წილი არის მაინც თქვენი მომხმარებლებისა გადართული ციფრულ პაკეტებზე? კი ბატონო, მოკლედ მაღალშემოსავლიანი ფიზიკური პირების სეგმენტში, ვინაიდან აი ბანკს გაყოფილი აქვს და ყველა სეგმენტზე თავისი ფოკუსირებული სტრატეგია აქვს, დისტანციურად შესრულებული ოპერაციების სადღაც 87% სრულდება. ეს ციფრიც თავის თავზე მეტყველებს. აქვე მადლობას გადავუხდი ჩვენ მობაილ ბანკის გუნდს, რომ ერთი კვირის უკან აი ესე ვთქვათ, მსოფლიო აღიარება მოიპოვეს და ძალიან საამაყოა, რომ საქართველოში ისეთი პროდუქტები იქნება, რომლებსაც მსოფლიო დონის შეფასება აქვს. ასევე ეს ჩვენთვის არის მომავალი გამოწვევა, რომ პირად საბანკო მომსახურებაშიც მინიმუმ რეგიონში ვიყოთ საუკეთესო. რაც შეეხება არსებობს ბუნებრივია ისეთი ტიპის სერვისები, მაგალითად ნაღდი ფულის ოპერაციები, როდესაც ადამიანს მაინც უწევს ბანკში სიარული, თუმცა უმრავლესობა ოპერაციების შეგვიძლია დისტანციურად გავაკეთოთ. ერთი არხი არის ეს მობაილ ბანკი და მეორე არის ეს ჩვენი პირადი ბანკირები, ეს დიდი გუნდი, რომელიც აქვე გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას და მადლობას გადავუხდით თითოეულ მათგანს, ვინაიდან ეს არის ამ ადამიანების ყოველდღიური დაუღალავი შრომის შედეგი, მათ აქვთ კლიენტებთან ურთიერთობა და ისინი არიან პირველი ადამიანები, ესე ვთქვათ, სახე TBC ბანკის ამ ურთიერთობაში. მეც მინდა
აქედან ყველანი უკლებლივ მოვიკითხო, იმიტომ რომ ეს აღარ არის უბრალოდ ჩვეულებრივი ურთიერთობა, რაღაც სხვა იმაშია გადაშული, მეგობრობაზე მეტია და ნდობა არის, ასე თავარია, რომლითაც მთელი ის გეინი, რაზეც ნატა ხურციძე საუბრობს, იქნება ეს 25,000 თუ რაღაცა მომდინარეობს სწორედ აი მრავალწლოვანი 2 წელზე მეტია მეტის 2 წელზე მეტია კლიენტურისა, რომელიც კონკრეტულად პერსონალური საბანკო მომსახურების დეპარტამენტს ყავს და მაგარია რომ დიჯიტალზე გადადიან უმრავლესობა ამ ადამიანებისა. მე მაინც მაინტერესებს გეგმები კიდევ სამომავლოდ, ანუ რაღაცით კიდევ უნდა დაუპოზიციონირდეთ, რომ გაისათაც თუ ისევ წელს ვერ არა გიხილოთ და ეს ინტერესში შედის და რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე ჩვენ მუშაობთ ორ ძალიან საინტერესო ინოვაციურ პროექტზე. სამწუხაროდ თავს შევიკავებ დეტალებს საუბრისას, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ ამ სიახლეების შესახებ აუცილებლად თქვენ სტუდიაში ვისაუბრებთ და თქვენი მაყურებელი იქნება პირველი, ვინც ამის შესახებ ინფორმაციას გაიგებს და headline-ი ესეთი იქნება, რომ პირველად საქართველოში. პირველად საქართველოში. კი, ნამდვილად. აკეთებთ ისე დიჯიტალურად. ყველაფერი ერთად. ჩვენი დაპირება ზოგადად ამ სერვისის არის არ შეიძლება რომ მარტო დიჯიტალი იყოს, იქ ადამიანურ ფაქტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა. და ამიტომ ჩვენი დაპირება ბიზნესის არის ესეთი მეტი დრო ცხოვრებისთვის, ვინაიდან ყველა ადამიანს, რომელიც თავისი საქმით არის დაკავებული, ნაკლები დრო რჩება ისეთი ტიპის აქტივობებისთვის, რაც კონკრეტულად მას ანიჭებს რაღაცა ტიპის სიამოვნებას და შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენი სერვისები დიჯიტალში თუ პირად მომსახურებაში ისე ავაწყოთ რომ ამ ადამიანებს მაქსიმალური დრო გამოუნთავისუფლოთ ისეთი ტიპის აქტივობებისთვის რაც მათთვის არის საინტერესო. სწორედ ამიტომ შევქმნით უკვე პოპულარული პლატფორმა სტატუს შეხვედრები და კვირაში 3-ჯერ ჩვენს მომხმარებლებს ვთავაზობთ ძალიან საინტერესო სხვადასხვა ტიპის სესიებს ან აქტივობებს წამყვან და გამორჩეულ სხვადასხვა სფეროში ადამიანებთან, რომ წვლილი შევიტანოთ მათ განვითარებაში და მათი ცხოვრების უფრო საინტერესო, მათი ცხოვრება რომ უფრო საინტერესო გავხადოთ. იმიტომ რომ დღეს TBC ბანკის პერსონალური მომსახურება ეს არ არის მხოლოდ ბანკი და ტრანზაქციული ნაწილი. ეს არის უფრო მეტი, ნამდვილად. ეს ნამდვილად სტატუსია, რომელიც ძალიან ბევრს მოიცავს, მათ შორის ქცევების პარალელურად, რაც ამა თუ იმ მომხმარებელს ალკეულად აქვს. ჩვენ საუბრობთ ახლა ისეთ სეგმენტზე, რომელზეც რაც არ უნდა რთული წარმოსადგენი იყოს, TBC ამბობს, რომ თითოეული ადამიანის ცხოვრების სტილს მიყვება. და თითოეული ადამიანის ცხოვრების ტემპთან და თავსებადობაზე აქვს პრეტენზია. ფაქტია, რომ ეს შეფასდა საკმაოდ კარგად, მაღალ დონეზე, საერთაშორისო დონეზე, ბანკისათვის თქვენი სეგმენტიდან გამომდინარე, რა არის მთავარი გამოწვევა ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ ყველა თქვენს კლიენტს კონდეს დრო საკუთარი თავისთვის იმაზე მეტი, ვიდრე ვთქვათ, შეიძლება რომ წარმოუდგენიათ. მე ისე ვიტყოდი, რომ ინდივიდუალური მიდგომა პირად საბანკო მომსახურებაში არის ქვაკუთხედი. ამაზე დგას ეს ბიზნესი და სწორედ აქ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ძალიან დიდი არის ბანკირების როლი. ანუ არსებობს ყოველდღიური ოპერაციები, რომლებიც ადამიანმა თავისი სურვილებისამებრ შეუძლია თვითონ გააკეთოს ამ ბანკირს დაავალოს, თუმცა არსებობს ისეთი, ესე ვიტყოდი, უფრო სოფისტიცირებული პროდუქტები, როგორიც არის იპოთეკური სესხი, რომელსაც ადამიანი არც თუ ყოველდღე იღებს და ეს შეიძლება ითქვას რომ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია. დღეს უკვე განვითარდა საინვესტიციო ბაზარი და ჩვენ შეგვიძლია ჩვენს კლიენტებს საინვესტიციო პროდუქტები შევთავაზოთ. სწორედ ამ დროს ძალიან ღირებული ხდება კარგი პროფესიონალის, ანუ თქვენი პირადი ბანკირის რჩევა. თუ როგორ ჯობია ეს პროცესი, ბევრად უფრო მარტივად და თქვენთვის სარგებლიანად გამოიყენოთ. ჩვენი ბანკირები უკეთებენ რჩევას თავის კლიენტს, რა ვადით ჯობია სესხის აღება, რა ვალუტაში შემოსავლებთან მიმართებაში, რა ტიპის ინვესტიციებში ჯობია თანხის დაბანდება და შესაბამისად ეს ყველაფერი ერთად. ყოველდღიური საქმიანობა, თქვენი სამომავლო გეგმები, თქვენი მომავალი, ეს ყველაფერი კრავს იმ ერთიან ეკოსისტემას, სადაც კლიენტი და აქეთ ხარეს ბანკი, ესე ვთქვათ, ურთიერთთანამშრომლობით იღებს სარგებელს. სანდოობის გარეშე ზოგადად არ არსებობს საბანკო სექტორი და მოკლედ მე მგონია რომ ეს ეტაპი ნდობის ჩვენ უკვე დიდი ხანია მოვიპოვეთ ჩვენს მომხმარებელთან. ამას ადასტურებენ რიცხვები. მადლობა. პერსონალური ნდობის, ასე ვთქვათ, რა ვიცი, ჯილდო რო არსებობდეს, რა ვიცი, BMG სახელით გადავცემდი TBC-ის პერსონალური საბანკო მომსახურების გუნდს.
ნატა ხურციძის ხელმძღვანელობით გულწრფელად ვარერთგული ნაწილი იმ არაჩვეულებრივი მომსახურებისა, რაც TBC ბანკში ხდება, ნატა დიდი მადლობა. პირიქით მადლობა ესეთი დიდი მადლობა შეფასებისთვის. მობრძანებისთვის, წარმატებებს უსურვებ TBC-ს, კიდევ ულოცავთ კიდევ ერთხელ ჯილდოს, კიდევ ერთი თემა, გასული უქმეები. მინდა გითხრათ, საკმაოდ დატვირთული აღმოჩნდა მორიგჯერზე, რაც ძალიან მახარებს კახეთისთვის, ოღონდ ამჯერად შატო ზეგანს არც მეტი არც ნაკლები ქართველი მხატვრების გუნდი ეწვია. ამბავი გახლავთ ის, რომ შატო ზეგანის მესაკუთრემ ბიზნესმენმა დავით ტატულაშვილმა, რომელსაც იცნობთ ჩვენი საქმიანებიდან, მანა მანჯგალაძემ არაჩვეულებრივი აგერ ბატონი დავითი ისტორია მოამზადა მასზე, მხატვარ მიტო, იგივე დიმიტრი ხახუტაშვილის ნამუშევრების გაცოცხლება დაისახა მიზნად და შატოს კედლები ესეთი არაჩვეულებრივი ტილოებით შეამკო, გამოფენას კი თბილისიდან ასე ვთქვათ, ჩასული მხატვრების სერიოზული გუნდი ეწვია. ამბავს არც ჩვენი ჟურნალისტი ნინი ლონგურაშვილი გამორჩენია და შატო ზეგანში ჩასვლა მხატვრებსაც დაასწრო, ხო და სიუჟეტის მოამზადა და აგერ ექსკლუზივებითაც დაგვიბრუნდა, რომლის ნაწილსაც, მხოლოდ ნაწილის გაზიარებას ვიწყებთ დღეს. ნახოთ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს მეგობარს დავით ტატულაშვილს, რომელიც მე და მანა მანჯგალაძემ აქ საქმიანობის წარდგენისას არც მეტი არც ნაკლები გულბაათ ჭავჭავაძე შევადაროთ. ნახოთ სულ სიუჟეტი. ერთხელ გაიფიქრა და ფიქრს ხორცი მალევე შეასხა. საქმის გადადება არ უყვარს, განსაკუთრებით მაშინ თუ საქმე ღვინოს ეხება. აქ კი საუბარი გვაქვს ღვინოსა და ფერწერაზე. გვიანი შემოდგომის უჩვეულოდ რბილ მცხუნვარებაში, სავარძელში კომფორტულად მოკალათებას ერთი შეხედვით, თითქოს ტილოზე გადმოტანილ კავკასიონის ყურებასა და პრემიუმ ხარისხის, ზეგანის ღვინის ნება-ნება, ყელისკენ გადაგორებას, მასპინძლობა არჩია და შატო ზეგანში ქართველ მხატვრებს უმასპინძლა. გადავწყვიტე რომ დაგვეპატიჟებინა დიმიტრი ხახუტაშვილის მეგობრები და მოსწავლეები. იმიტომ რომ დიმიტრი ხახუტაშვილი ძალიან დიდხანს მუშაობდა აკადემიაში სამხატვროში და გვინდოდა რომ გვეჩვენებინა უკვე ეს ზოგი სურათი დავიწყებული, რომელიც რეალურად დღესდღეობით ბევრს აღარც ახსოვდა. მიტო, იგივე დიმიტრი ხახუტაშვილი, პროფესორი, ფერმწერი, გრაფიკოსი, მოქანდაკე და თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიის ლექტორი. შატო ზეგანში შეკრებილი თანამედროვე მხატვრების მასწავლებელი და დიდი მეგობარი. ერთმა კნასო ძალიან ბევრი იყვნენ საქართველოს ესეთი როიტყვია ხელოვნებით დაინტერესებულები და შეყვარებულები. ხატვრობა მიცის დიდი სიყვარული, მარტო ეს კი არ არის, დაინტერესა, სიყვარული იცის, გატაცება იცის, მერე მოზიდვა იცის საზოგადოების. ის ხედი, რაც შატო ზეგანში მხატვრებს დახვდათ მცირე მიზეზი არის, რაც ატმოსფეროს დასახასიათებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ. აქ იმაზე დიდი საქმე გაკეთდა, ვიდრე უბრალოდ მხატვრების მოპატიჟება და კახეთში სასიამოვნო დღის გატარება. მცირე ექსკურსია შატო ზეგანის მარნებში, ექსკლუზიური ღვინოების შეცნობა, არომატის შეგრძნება, რომელიც ზეგანის ღვინოს დაჰყვება. ბევრი საუბარი მხატვრობასა და ღვინოზე და სამომავლო გეგმებზე, რომელიც დავით ტატულაშვილის განსახორციელებელ პროექტების სიაში განსაკუთრებულ ადგილს იკავებს. ჩვენთან უკვე მინდის ლაპარაკი, რომ ჩვენ გვინდა შატო ზეგანში დავიწყო დიდი პროექტი ქართველი მხატვრობის ნახატების აუქციონი. აი მაგას ახლა ჩვენ ვამზადებთ და იმ წლიდან უკვე შატო ზეგანი ხდება 200 წლის, გვინდა სადღაც მე მგონი სექტემბერ-ოქტომბერში ჩავატაროთ პირველი აუქციონი. სანამ აუქციონს შეეჭიდება, ნამდვილად სწორისვლა იყო მხატვრებს ჯერ შატო ზეგანი გაეცნოთ და ამ ამბისთვის ზედგამოჭრილ გარემოში იდეების გაცვლა მომხდარიყო. ეს ერთ-ერთი მიზეზი იყო. მთავარს კი ის გამოფენა წარმოადგენს, რომელიც დიდ დარბაზში შემოქმედებითი მიდგომით, მხატვრული სიზუსტით დასმული ყველა ვიზუალური შტრიხით, კედლებს გამორჩეული ქართველი მხატვრის საგულდაგულოდ შეთავსებული ტილოები ამშვენებს. პირველ რიგში აღსანიშნავია ის, რომ მოგვიპატიჟეს ჩვენი უსაყვარლესი, ჩემი პირველი კურსის ყველაზე დიდი მასწავლებლის ბატონ მიტო ხახუტაშვილის, ასე ვთქვათ, გამოფენაზე შატოში, შატო ზეგანში და ახლა სიყვარული იგრძნობა, იცით, თლიან სიყვარულის გარემოცვაში ვართ, არა მარტო კონიაკის, არა მარტო ღვინის, არამედ შემოქმედების. ამით ყველაფერი არ სრულდება. ასეთი ღონისძიებები ბადებს იდეებს და არც შემოქმედი გეგმავს უკან დახევას. ისევე როგორც ერთ დროს ჯონ როკფელერმა გადაწყვიტა საკუთარ ღვინის ბოთლებზე ცნობილი მხატვრების ნამუშევრები დატანილიყო. შატო ზეგანის ღვინის ეტიკეტებს ცნობილი ქართველი მხატვრები დაამშვენებენ, რომელიც სპეციალური გამოშვების ხაზი იქნება.
ქუთაისსა და ბათუმის აეროპორტებში საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა გაიზარდა. თბილისში კი შემცირდა 2019 წლის ოქტომბერში საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა 21,910 შეადგინა, რაც წინა წლის ოქტომბრის მაჩვენებელს 9%-ით აღემატება. ზრდის მაღალი ტემპი შენარჩუნებულია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, რომლის მეშვეობითაც ოქტომბერში 25,622 საერთაშორისო ვიზიტი განხორციელდა, რაც გასული წლის ოქტომბერთან შედარებით 55.9%-ით მეტია. საქართველოში საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტები ოქტომბერში ჯამში 8.8%-ით გაიზარდა. რუსეთიდან საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა კი ოქტომბერში 15.2%-ით არის შემცირებული. ბიზნეს ომბუდსმენმა ირაკლი ლექვინაძემ და მისმა მოადგილემ ლევან კალანდაძემ თანამდებობები დატოვეს. BMG-ის ინფორმაციით ირაკლი ლექვინაძის შემცვლელად პრემიერ-მინისტრს ეკონომიკური საბჭოს ყოფილი იურისტი მიხეილ დაუშვილი ყავს შერჩეული. ამ დრომდე უცნობი რჩება, ვინ შეიძლება შეცვალოს მიხეილ ბატიაშვილის, ამაგეროდ განათლებისა და კულტურის და სპორტის მინისტრი თანამდებობიდან გასულ კვირას წავიდა. სავარაუდოდ მინისტრთა კაბინეტის წევრი მომავალი წლისათვის შეერჩევა და ამის მიზეზი ის არის, რომ გამსხვილებული სამინისტრო შესაძლოა კვლავ გაიყოს. ირანმა ნავთობის ახალი საბადო აღმოაჩინა, ამასთან დაკავშირებით თავად ირანის პრეზიდენტმა ქალაქ იაზდში სიტყვით გამოსვლისას გააკეთა განცხადება. Apple-ის კაპიტალიზაციამ ნოემბერში თავისი მორიგი რეკორდი მოხსნა, NASDAQ-ის ბირჟაზე მისი ერთი აქციის ფასმა $260 მიაღწია და მთლიანი კომპანიის ღირებულება $1,160 მილიარდი. Huawei, Samsung-ი, Huawei, Apple, Oppo, Xiaomi ასე გამოიყურება მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე გაყიდვადი smartphone-ების ბრენდების ჩამონათვალი მესამე კვარტლის მონაცემებით. Oppo ქონია ოდესმე არა ხო? არც მინახავს. შეიძლება იმას ჩვენს ტექნიკურ დირექტორს. შეიძლება. მას ექნება ეგდები. დღეს ანასთან ერთად მინდა გავაგრძელო ერთგვარად ტრადიცია საქმიანი დილის 9 საათიან ცხრიან ბლოგში დაუთმო პროლოგის ნაწილი კომპანიებს ბრუსტულად, რომელთა ხელშეწყობა და მათ წინაშე არსებული პრობლემები არის გამოწვევა მთელი სისტემისთვის, რაც მოქმედებს საქართველოს ეკონომიკაზე და მის დადებით ინდიკაციაზე. გუშინ ვისაუბრეთ საქართველოს რკინიგზაზე, დღეს კი კიდევ ერთ პროექტზე მსურს მოგიყვეთ, რომელიც ჩემთვის იდეაში მთელი ჩვენი გუნდისთვის გამორჩეულია, ისევე როგორც გამორჩეულია ჩვენი დამოკიდებულება უპირველეს ყოვლისა. და შემდგომ უკვე ნებისმიერი სხვა სახის ურთიერთობა, პარტნიორობა, მეგობრობა კონკრეტულ ადამიანებთან იგივე ნენსკრა ჰესის პარკებში. მოკლედ დღეს ვსაუბრობთ შუახევი ჰესზე და მასზე მოგაწვით მეტ ინფორმაციას. შუახევი ჰესის კასკადი ხულოს და შუახევის მუნიციპალიტეტებში შენდება და ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტია. პროექტის ინვესტორებს წარმოადგენენ ნორვეგიული Clean Energy Invest 40%-ით, ინდუსტრიული Tata Power ასე 40%-ით, მსოფლიო ბანკის ჯგუფის წევრი საერთაშორისო საფინანსო კომპანია IFC ასევე 40%-ით და ინდური Tata ჯგუფი პროექტში მონაწილეობით 2014 წლიდან არის დაინტერესებული. Tata ოპერირებს 100 ქვეყანაში, ჯამში მსოფლიოს მასშტაბით 6 კონტინენტში და მის მიერ დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობა 700,000-მდეა. 2017-18 წლებში Tata ჯგუფის შემოსავალმა 100 მილიარდ 700 მილიონი $. შეადგინა. შუახევი ჰესი არც მეტი არც ნაკლები, მეგობრებო, წარმოადგენს ამის ერთადერთ პროექტს ქართულ ენერგოსექტორში, რომელიც ერთდროულად 3 საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის მიერ ფინანსდება. ეს არის IFC, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია, ეს გახლავთ EBRD, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და ADB, აზიის განვითარების ბანკი. პროექტის დასაფინანსებლად მათ სესხის სახით $250 მილიონი გამოყვეს და ეს არის მათი ჯამური ასე ვთქვათ კონტრიბუცია ამ ამავე დროს 187 მეგავატის სიმძლავრის შუახევი ჰესი გამოიმუშავებს 470 გიგავატ სუფთა ელექტროენერგიას საათში, რითაც ყოველწლიურად ის შეამცირებს სასათბური აირის გამოფრქვევას გარემოში 200,000 ტონით. ეს კი თავის მხრივ ხელს უწყობს საქართველოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების პროცესში აღებული ვალდებულების შესრულებას კლიმატის ცვლილების შემცირების შესახებ. მოკლედ მიუხედავად ყველაფრისა, რომ სხვადასხვა მიზეზების გამო, რომელზეც უახლოეს დღეებში ვისაუბრებთ, შუახევი ჰესი ჯერ დაკოქილი არ არის. მისი მმართველი კომპანია აჭარის წყალი ჯერ კიდევ 2014 წლიდან ქართული ეკონომიკის გამორჩეულად სერიოზული კონტრიბუტორია და ეს მათ გასაგონად ჩემგან
ვინც ჰესებს და მათ მშენებლებს ამონათებს და ამონათებს სრულიად უმიზეზოდ. მე შევეცდები ეხლა დეტალებში მოგიყვეთ თუ რა და როგორ ხდება ამასთან დაკავშირებით. არავინ საუბრობს იმაზე, უპირველეს ყოვლისა, მინდა რომ ეს ყველაფერი გასაგები იყოს, რომ უნდა ვაშენოთ ისე და იქ რომ დავკარგოთ ბუნება. მაგრამ კეთილი ინებეთ და თქვენს არგუმენტებს, ვინც ამ ყველაფრის დამონათებით, იმიტომ რომ სხვა თარგმანი შავი პიარისა ვერ ვნახე, ხარ დაკავებული, მოვაყოლეთ კონკრეტული არგუმენტები და სხვა მხრივ ჩვენ ყოველთვის დაუპირისპირდებით შემდეგს და აგერ შესაბამისი სტატისტიკაც და შესაბამისი რიცხვებით. განხორციელებული ინვესტიციების მიხედვით ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთ უმსხვილეს, ხოლო აჭარის ყველაზე დიდ ინვესტორს და დამსაქმებელს წარმოადგენს შუაჰევის კასკადები და კომპანია აჭარის წყალი. პროექტის საინვესტიციო მოცულობა $9 მილიარდ მეტია და ქონების გადასახადის სახით 2014 წლიდან საქართველოს ბიუჯეტში უკვე გადახდილია 34 მილიონი ლარი. პროექტის ფარგლებში 900-მდე საქართველოს მოსახლე მოქალაქე არის დასაქმებული, რომლებიც შესაბამისად იღებენ ჯამაგირს. რეგიონის გრძელვადიან განვითარებაზე ორიენტირებული სოციალური პროექტებისთვის კომპანიამ $8 მილიონ ლარზე მეტი გამოყო და შუაჰევი ჰესის სამშენებლო სამუშაოები ბოლო ეტაპზეა და ენგურის შემდეგ ამ ეტაპისთვის სიდიდით მეორე ჰესი რამდენიმე თვეში სრული დატვირთვით ამუშავდება. შეგვიძლია ვთქვათ, რამდენიმე კვირაშიც გიორგი პრინციპში წლის ბოლომდეა ეს ვადა. 2019 წელს დაგეგმილი არის, რომ სხალთა ჰესის 9 მეგავატის სიმძლავრის ელექტროსადგურის სატესტო ოპერირებაში შევიდეს. მომავალ წელს კი უკვე შუაჰევი ჰესი თავდაპირველად სატესტო, ხოლო უკვე გაზაფხულიდან სრული დატვირთვით უნდა გაეშვას. ზუსტად ასეა და მოდი ახლა გადავხედოთ ანა, რეალურად რა მოაქვს შუაჰევი ჰესების კასკადის ოპერირებას, გარდა იმისა, რომ ეს მოცულობები მხოლოდ და მხოლოდ გაამყარებს საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობისკენ სწრაფვას, მას უფრო მდგრადს და სისტემურს გახდის, ცხადია განახლებად ენერგიის სხვა წყაროებთან ერთად, როგორიც არის მზე და ქარი. თავარი რაც არის საერთაშორისო სპეციალისტების მიერ გამართულ კასკადს სრულად გადაიბარებენ. ანუ შუაჰევი ჰესის მართვას ეტაპობრივად გადაიბარებენ ქართველი ინჟინრები, პროფესიონალი ქართველი სპეციალისტები, თუმცა ასევე გაგრძელდება რაც უმნიშვნელოვანესია გარემოსთან დაკავშირებული აღებული ვალდებულებების შესრულება და მონიტორინგი ოპერირების ეტაპზეც. ისევე როგორც არ შეჩერდება ბიზნეს წრეებში და საზოგადოებაში საკმაოდ პოპულარული და ნამდვილად ევროპული ხარისხის მნიშვნელოვანი რეგიონის გრძელვადიან განვითარებაზე ორიენტირებული სოციალური პროექტების დაფინანსება კომპანიის მიერ, რომელმაც ანუ აი ამ პროექტებმა სრულად, როგორც გითხარით, ახალი სტანდარტი დაამკვიდრეს სოციალური პასუხისგებლობის ნაწილში. ეხლა ამდენი ერთად არ გამოვა, თუმცა ცალკე ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის ამ კვირაშივე მექნება კიდევ ერთი ისტორიის გაგრძელება, რომელიც სწორედ აი ამ პროექტის ერთ პრობლემას უკავშირდება, რამაც მისი ექსპლუატაციაში შესვლა 2017 წელს შეაფერხა. თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2 წლის თავზე ეს პრობლემა თითქმის ამოწურულია, როგორც ანამ გითხრათ, ის მთლიანად უკვე რამდენიმე კვირაში აღმოიფხვრება და თუ რატომ და როგორ მოხდა ეს შეფერხება. ამაზე დაგველოდეთ და იკითხეთ BMG და ასევე უცქირეთ ჩვენ საქმიან გადაცემებს. მოკლედ მეტი სიმძლავრეები, გარემოს დაცვასთან ხელშეწყობილი ჰიდრო და სხვა ელექტროსადგურები საქართველოს, რათა გამოვიდეთ იმ სპირალიდან, რასაც სხვა ქვეყნების ენერგო მატარებლებზე დამოკიდებულება ჰქვია. და მნიშვნელოვანი იქნება ინვესტორების აქტიურობაც და არა მხოლოდ ამ მიმართულებით. ერთ მსხვილ ინვესტორზე მოგიყვებით ახლა უკვე ბიზნეს სიახლეების ნაწილში და რა თქმა უნდა წყალტუბოზე ვისაუბრებთ. გიორგი, მადლობა დახმარებისათვის ამ იმბოხილაში. წყალტუბოში მდებარე 15 სანატორიუმის საბაზრო ფასი კი 47,5 მილიონი ლარია. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ ჟურნალისტებს წყალტუბოს განვითარების პროექტის საჯარო განხილვის შემდეგ უთხრა. პროექტის პრეზენტაცია ბიძინა ივანიშვილის გარაშე შედგა გუშინ იმ ადამიანის, რომელიც ერთადერთი გარანტირებული
ჩართული ინვესტორია 22 სასტუმროსი და 9 აბანოს რეაბილიტაციის ერთიან პროექტში. თუმცა შეხვედრაზე გუშინ არასამთავრობო სექტორიც იყო წარმოდგენილი, კერძო კომპანიების წარმომადგენლებიც აქტიურობდნენ და თავისთავად იყო ხელისუფლებაც, რომელმაც 2014 წელს დოკუმენტი წარადგინა. მიუხედავად იმისა, რომ კონცეფცია, რომელიც 5 წლის წინ მომზადდა, გასაახლებელი იქნება და ხარჯები გადასახედი, ეკონომიკის მინისტრმა პროექტის განხორციელების 6-პუნქტიანი გეგმა წარადგინა. ნათიათურნავას განცხადებით, ამ გეგმაშია კურორტის განვითარების გენერალური გეგმის შექმნა, საჯარო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, ადგილზე მცხოვრები დევნილების განსახლება, კურორტის ერთიანი ადმინისტრირება, წყალტუბოს მარკეტინგის ხელშეწყობა და ადგილზე არსებული სამკურნალო წყლის მართვის უზრუნველყოფა. თუმცა ხდება თუ არა ეს ყველაფერი მაინც ერთი ადამიანის ინტერესებისათვის, ეს კითხვა არასამთავრობო სექტორისგან ისმოდა გუშინ, რაზეც ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მთავრობა წყალტუბოს ობიექტების გასაყიდად აუქციონს ყოველთვის გამოაცხადებს და დაინტერესებული ბიზნესმენები ელოდებიან უბრალოდ სინერგიას, რომელიც ბიძინა ივანიშვილისგან უნდა წამოვიდეს და კონკურენცია ამ შემთხვევაში პროექტის განვითარებას ხელშეუწყობს. პროცესი უნდა დაწყებული იყოს სხვანაირად. თქვენ უნდა ჯერ შეგერჩიათ ის ინვესტორები, რომელთაც ჰქონდათ თუნდაც ცალკეული სასტუმროს უნდა ინტერესი და მე თუ დარჩებოდა აუთვისებელი რესურსი, იქ ბატონო, თუნდაც ივანიშვილის კაპიტალის შესულიყო, ამის ცუდი არაფერი იქნებოდა. ძალიან საეჭვოა ეს ყველაფერი, ძალიან არადამაჯერებელია, მით უმეტეს წინა საარჩევნო პერიოდში. ჩვენ ვეძებთ ინვესტორებს, თავაზობდით ცალკეულ კონტექსტიდან ამოგლეჯილ ობიექტებს ინვესტორებს, ჩვეულებრივი, როგორც სხვა შემთხვევაში ვახორციელებთ პრივატიზაციას, ესეთი გზით ვაკეთებდით. გაწეული 50 ქონება ბიზნეს ინიციატივა ქონდა და დიდხანს იყო ეს ობიექტების შემოთავაზებულები. ასევე საპარტნიორო ფონდის ფარგლებშიც ვეძებდით ინვესტორებს და ესეთი არასისტემურმა მიდგომამ მოგცა რა, რომ ჩვენ ამ 22 ობიექტიდან გვაქვს სულ ბოლო პერიოდში განხორციელებული რამოდენიმე პრივატიზაცია და დანარჩენი მეტი ობიექტების კვლავაც სახელმწიფო საკუთრებაში რჩება. წყალტუბო შეუძლია გახდეს აღმოსავლეთ ევროპის ჯანმრთელობის დედაქალაქი, განცხადება წყალტუბოს პროექტის საჯარო განხილვისას ნათიათურნავას ეკუთვნის. მისი თქმით, ერთიანი მარკეტინგული სტრატეგია დამუშავდება იმისთვის, რომ წყალტუბო ერთ-ერთი კონკურენტუნარიანი ცნობილი ჯანმრთელობის დედაქალაქი იყოს აღმოსავლეთ ევროპაში. მინისტრი აღნიშნავს, რომ იქ მდებარე 15 სანატორიუმის ფასი ქონების ეროვნული სააგენტოს შეფასებით ჯამში 47,5 მილიონი ლარია. გუშინვე ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა, რომელიც ამ შეხვედრას ესწრებოდა, განაცხადა, რომ აუქციონის პირობებზე მუშაობის პარალელურად წყალტუბოს გეგმაზეც დაიწყება სამუშაოები. რაც მოიცავს ეს დოკუმენტი, ინფრასტრუქტურის მინისტრის პასუხი შეგვიძლია მოვისმინოთ ამ კითხვაზე. გეგმა უფრო დეტალებში დაამუშავებს ამა თუ იმ ზონის განვითარებას, დაამუშავებს მათ შორის როგორც აღნიშნე იმ საჯარო ინფრასტრუქტურის მოწყობის საჭიროებას, იქნება ეს დამატებითი სარეკრეაციო სივრცეები, საზოგადოებრივი პარკინგები, თავშეყრის ადგილები, ან სხვადასხვა ასეთი ტიპის საჯარო ინფრასტრუქტურის განვითარება, რომელიც ყოველთვის არის გეგმის ნაწილი. გეგმასთან ერთად ბიზნესი ელოდება რა შეღავათებს შესთავაზებს მთავრობა წყალტუბოში ინვესტირების სანაცვლოდ. კონკრეტული იდეა აქვს მაგალითად ლაშა პაპაშვილს, რომელიც თავად თავაზობს ხელისუფლებას შესაძლო ვარიანტებს. არის ესეთი კანონში თუ იცით თქვენ ნახავთ უფრო დეტალურად სპეციალური ტურისტული ზონა. ამ ზონას თუ მიანიჭებენ, უკვე საკმარისი იქნება. ის გათვალისწინებული ქონების გადასახადი, მოგების გადასახადი, დღგ-ის ნაწილის შეღავათებია. რა თქმა უნდა თუ ეს ინიციატივა რაც არის გამოჩენილი ბატონ ბიზნეს მიერ საქმით დადასტურდება და უკვე შევა და კონკრეტულ პროექტებს დაიწყებს მიყვება ბიზნესიც. თუ რომელიმე წევრი გადაწყვიტავს დამატებით რომ არის ეს იქნება თუ 3-5 წელიწადში როცა ის იგრძნობს უკვე რისკების შემცირებულია და ამ პროექტში შევიდეს, ასოციაცია იქნება ის პლატფორმა, რომელიც უზრუნველყოფს რომ ჩვენი წევრისთვის და არა მარტო ხელსაყრელია, მაგრამ ამ შემთხვევაში ასოციაციას წარმოადგენს ეს პროცესი ინვესტიციების განხორციელება, აუქციონში მონაწილეობის ნებება თუ ყველაფერი იყოს აბსოლუტურად გამჭირვალე. ეს იყო მიზეზი, რატომაც შევედით აბასთუმანის პროექტში, როდესაც იგივე მსგავსი ინფრასტრუქტურა გამართული ურბანული გეგმა იყო და ინფრასტრუქტურის გეგმა იყო სწორედ დავაგებული და მგონია რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის სასტუმროს განვითარების ნაწილში. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო ინვესტორებს მიმდინარე თვეში 100 საპრივატიზაციო ობიექტის ნუსხის წარდგენას უანონსებს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის თქმით, იმ ობიექტების ღირებულება, რომელთა გაყიდვაც სახელმწიფოს მხრიდან არის დაგეგმილი 100 მილიონ ლარს გადააჭარბებს, თუმცა ნათიათურნავამ გუში კონკრეტული თარიღი მაინც არ დაგვიზუსტა, როდისთვის უნდა ველოდოთ ამ ჩამონათვალის საზოგადოებისათვის გაზიარებას.
საქართველოში უკანასკნელ პერიოდში გაზრდილი ინფლაციის მაჩვენებელი ეკონომიკისათვის პრობლემას წარმოადგენს. ეს შეფასება მოვისმინეთ გასული კვირის მიწურულს საქართველოს ბანკის ხელმძღვანელისაგან საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ეკონომიკური ვითარების შესახებ გამართული პრეზენტაციის შემდგომ, რომელზეც საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, როგორც მიმდინარე წელს, ასევე მომავალ წელსა არ არის გაზრდილი, პირიქით შემცირებულია. IMF-ში მიიჩნევენ, რომ ინფლაციური მაჩვენებლები თარგეტირებულს მომავალი წლიდან დაუბრუნდება და წელს ამის პერსპექტივა პრინციპში არც ჩანს. კი, ასეა. არჩილ გაჩილაძე მართლა ძალიან ბევრი საგულისხმო კომენტარი გააკეთა. მადლობა მას ამ გახსნილობისთვის, გამჭვირვალობისთვის და ესეთი კარგი კომენტარებისთვის. ინფლაციასთან დაკავშირებით კი EBRD-ისთვისაც მნიშვნელოვანია სხვათა შორის 4 ფაქტორთაგან ერთ-ერთი, რაც დღევანდელ ედიტორიალში, პროლოგში ვქონდა, თლათ ედიტორიალი არ იყო ახლა ეს დღესtildeით, რომ 2019 წლის სექტემბერში ინფლაცია 2.6-დან 6.4%-მდე გაიზარდა. რეალურად ახლა მეტიც არის და ეს სავალუტო ფონდის ბოლო ვიზიტისას ასევე იქნა დადასტურებული, საუბარია 7.2%-ზე, რომელიც ბოლო პერიოდში უკვე დადასტურდა. და ამის მიზეზად ეროვნული ვალუტის გაუფასურება და წლის დასაწყისში აქციზის ზრდა სახელდება და ეს არის დადასტურებული ამ შემთხვევაში ჩვენი ამონარიდი EBRD-ის მიმოხილვიდან და EBRD ამ მიმართულებით საქართველოს ეროვნული ბანკის საქმიანობაზეც კიდევ ერთხელ გეტყვით აღნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი რეალურად იძულებული გახდა ჩარეულიყო გაცვლით ბაზარზე და მათ შორის ამიტომაც გაზარდა იგივე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 8.5%-მდე და EBRD-ის შეფასებით საქართველოს ოფიციალურმა საერთაშორისო რეზერვებმა 3.6 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც დაახლოებით 4 თვის იმპორტის დაფარვას უზრუნველყოფს. გრძელვადი ამ პროგნოზებთან ერთად მიმდინარე რიცხვებსაც უნდა ჩავხედოთ, გავაანალიზოთ და რასაც ხადია საუკეთესოდ ჩვენი პარტნიორები გალტენ ტაგარტიდან და ჩვენი თანაწამყვანი ევა ბოჭორიშვილი გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გააკეთებს. ევა, დილა მშვიდობის. მოგესალმებით. ინფლაციით ალბათ. მე მგონია რომ ისეთი თემა. კი, შესავალშიც გააკეთე, ანუ ჩვენ სახეზე გვაქვს ფასების საკმაო ზრდა, უკვე ოქტომბერში ინფლაცია არის 6.9%, სექტემბერში მოხდა მკვეთრი და 6.4% იყო და იმასთან შედარებითაც ანუ გაზრდილი გვაქვს ინფლაცია. თვეს-თვესთან რო შევხედოთ, დაახლოებით 9.8%-ით გაიზარდა ინფლაცია. ხა რა ხდება, რა იწვევს ფასების ზრდას? ანუ წლიური ინფლაციაში, ანუ რაც დაფიქსირდა ოქტომბერში 6.9%, ყველაზე დიდი გავლენა აქვს სურსათის და უალკოჰოლოს სასმელებს. ანუ თავისთავად ის, რომ ყველაზე დიდი წილი აქვს ჩვენ სამომხმარებლო კალათაში ეს განაპირობებს და მეორე მხრივ, ანუ ყველა კატეგორიაზე გაზრდილია ფასები და მთლიანად 6.9%-იან ინფლაციაში 4%-ული პუნქტი წილი არის სურსათის და უალკოჰოლოს სასმელების ფასები. ეხლა ზოგადად რო შევხედოთ გარდა იმას, რომ ლარის გაუფასურებას ჰქონდა ეფექტი, რა ხდება მსოფლიოში, ანუ ნაწილობრივ ეს იმპორტირებული წერი, იმიტომ რომ მსოფლიოში ოქტომბერში FAO-ს ინდექსს რო შევხედოთ, ყველაზე დიდი ზრდა თვიურად ფასების ინდექსში იყო ოქტომბერში, მაისის მერე, 2019 წლის მაისის მერე. და წლიურადად 6%-ით არის გაზრდილი სურსათის ფასები და იქ ცალკეული განმარტებებიც არის რა მოქმედებს ზოგადად ან მოსავლიანობა და ასე შემდეგ. და თითოეულ კატეგორიაში ანუ რო ჩავყვეთ, ანუ ყველაზე სწრაფად მსოფლიოში ფასები გაიზარდა შაქარზე და მარცვლეულზე, ანუ მეტნაკლებად ზრდა არის ბოსტნეულზე და ხორცზე და მართალია წლიურად ზრდა არის, მაგრამ შემცირების ტენდენცია აქვს რძის პროდუქტებზე ფასებს, თუმცა ჩვენთან ანუ ჩვენ ინფლაციას რო ჩავხედოთ, რძის ერთ-ერთი მაღალი იყო რძის პროდუქტების ინფლაცია. მეორე კატეგორია, რაც მოქმედებს ზოგადად ფასების დონეზე, ეს არის ალკოჰოლური სასმელები და თამბაქო და თქვენს გაუსვით ხაზი ეს ერთად აქციზის გამო ხდება და არის აგრეთვე დანარჩენი კატეგორიებიც, რომელსაც ანუ შედარებით ნაკლები გავლენა აქვს ზოგადად ფასების დონეზე, მაგრამ აქაც გვაქვს გაზრდილი, ეს არის ტრანსპორტი თუ დასვენება, გართობა თუ კულტურა. ახლა როგორც აღვნიშნეთ, ანუ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რაც ფასებზე აისახა, ეს არის ლარის გაუფასურება და ჩვენი შეფასებით, ანუ გაუფასურების ეფექტი ინფლაციაზე არის დაახლოებით 2.2%-ული პუნქტი. 2 და 2? ჩვენი გათვლებით არის ეს შეფასება. ეხლა როგორც სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებიც, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ანუ წლის ბოლომდე მაღალი დარჩება ინფლაცია, ანუ 7%-თან ახლოს.
7% ფარგლებში 7 ხო მაღალ ნიშნულზე შენარჩუნდება. ზოგადად ანუ ესეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზოგადად როდესაც ლარის ვალუტა უფასურდება, უფრო დიდი გავლენა აქვს ფასების მატებაზე, ვიდრე როდესაც მყარდება ფასების შემცირებაზე, ანუ უფრო სწრაფად იზრდება ფასები. ხა ჩვენთვის და სეზონურობის ფაქტორიც მე მგონი გასათვალისწინებელია. კი, არის. და მათ შორის მარხვის დაწყების სეზონი შეიძლება ამან გაიაფოს. სტოკების შეძენა იმპორტიორების მიერ, რომლებმაც ეს ყველაფერი მაინც გააკეთეს სექტემბერ-ოქტომბერში და ჩვენ ეს ვიცით. კი, ანუ რა თქმა უნდა, ამას ექნება გავლენა. ეხლა თვითონ რო შევხედოთ მომავალი წლიდან ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით მეორე კვარტლიდან ან შემცირებას დაიწყებს. ანუ იმის გათვალისწინებთ, რომ მონეტარული პოლიტიკა გამკაცრდა, იმის გათვალისწინებთ, ანუ და ძალიან დიდი გავლენა ექნება, ესე იგი, ვალუტის კურსის დინამიკას, ანუ ლარის დინამიკას, ანუ რამდენად მოხდება გამყარდება, ანუ ყველა ხედავთ, რომ ზედმეტად არის გაუფასურებული ეს სხვადასხვა შეფასებებით და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ რადგანაც მეორე კვარტლიდან მომავალიდან დაიწყებს ნელ-ნელა ანუ გვიანი გაზაფხული ხო ევა თქვენი დაახლოებით აპრილიდან ვფიქრობთ, რომ უკვე შეემჩნევა ფასების დონეს შემცირების ტენდენცია და ვფიქრობთ, რომ ანუ დაუახლოვდება მიზნობრივ მაჩვენებელს. აქ წვლილი ექნება ბაზას, ანუ იმას, რომ წელს ბაზას ექნება, რა თქმა უნდა, წვლილი ამას. სწორედ ამ პერიოდიდან დაიწყო რეალურად ინფლაციის მატება, გაზაფხულება. ბაზასაც ექნება გარკვეულწილად მნიშვნელოვანი გავლენა ფასების დონის შემცირებაზე. ანუ ზოგადად ეს წლიური ინფლაცია და შესაბამისად ამას აქვს ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი ფაქტორია. კარგი, ჯამურად ის რაც მე უმცირესობაში ამ შემთხვევაში ამ არგუმენტის თვალსაზრისით მოვყოფებდა და ეს ნორმალურია, იმიტომ რომ მე მომხრე ვიყავი და ამის სხვა არგუმენტები მაქვს უფრო არა ეკონომიკური და ფინანსური, უფრო ალბათ პოლიტიკური, რომ რეზერვები მინდოდა რომ რაც შეიძლება მეტად ყოფილიყო. არის რაღაცები, რაც მე იმედება, არის რაღაცები, რაშიც უფრო მეტად რისკებს ხედავ, მაგრამ ფაქტია, რომ რეზერვებმა გარკვეულ ლოგიკას დაქვემდებარებული, თქვათ 2-3 მიზეზის გათვალისწინებით განიცადა კლება, მიმდინარეში ეს არის დაახლოებით 6%-იანი კლება, თუმცა ჯამურად ჩვენ მაინც ვინარჩუნებთ წლიური და კი, ანუ რეზერვების დონე ანუ მოსალოდნელიც იყო, მას შემდეგ რაც შემცირდა და დარეზერვების ნორმა უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე 5%-ული პუნქტით და ეს ამოქმედა 17 ოქტომბრიდან. შესაბამისად, ეს უკვე რეზერვებში ჩანს, რომ შემცირებულია დაახლოებით 216 მილიონი დოლარით ეს რეზერვები. ზოგადად, ხა ჩვენ ველოდებით, ანუ რადგანაც გარკვეული ნაწილი, ეხლა რასაც ვხედავთ, ჩვენ ხო ხედავთ, რომ დეპოზიტების დოლარიზაცია იზრდება, ანუ მაინც, ანუ ვფიქრობთ, რომ ამის გავლენით რეზერვების დონე შენარჩუნდება დაახლოებით წელს 3.5 მილიარდი დოლარზე გვაქვს ჩვენ პროგნოზი გაკეთებული და ვნახოთ რა იქნება და აგრეთვე მთავრობის ოპერაციებსაც გავლენა აქვს რეზერვებზე, თუმცა ვიცით, რომ საგარეო ვალის საღება მცირდება მეოთხე კვარტალში და ამან შეიძლება არ მოახდინოს მნიშვნელოვანი გავლენა რეზერვების ზრდის მიმართულებით, თუმცა ანუ ფაქტიურად ის ტემპები და ის პროგნოზები, რაც იყო რეზერვების დასთან დაკავშირებით და რეზერვები არის ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენ სუვერენულ საკრედიტო რეიტინგში, ანუ რეზერვების დას, ანუ ყველა სარეიტინგო კომპანია ხაზს უსვამდა, ანუ ბოლო პერიოდში ჩვენი რეიტინგის გაუმჯობესების დროს, ანუ ამ ეტაპზე ის ნიშნული აღარ არის, რაც იყო, თქვათ, შეიძლება ამის ეფექტით შესაბამისად გადახედოს იმ სტაბილურობის. სხვა ფაქტორებიც მოქმედებს, ანუ მაგრამ ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი, ხო რაღაც კომპონენტები არის, რაც გვაფასებენ, მაგრამ ერთ-ერთი კომპონენტი არის. ანუ და შეიძლება ხა სხვა კომპონენტებში რო გქონდეს უფრო გაუმჯობესება, ამან არ იმოქმედებს ზოგადად რეიტინგის გაუარესებაზე გავლენა არ მოახდინოს. ხო. ევა, მე მგონი არ რჩება არაფერი, მაგრამ თქვენი ძალიან კარგი კომენტარი მინდა გავიხსენო. ანალიტიკისთვის მგონი პარასკევს იყო ხო ანალიტიკაში სადაც თქვენ ახსენით ერთ-ერთი მთავარი მიზეზი პირადად თქვენი და საინვესტიციო ბანკის მოსაზრებით თუ რა დაუფასურებდა ლარს ნაწილობრივ დღევანდელ მიმოხილვაში ის ახსენეთ კიდეც საუბარია დეპოზიტების ზრდაზე დოლარში და შესაბამისად შედარებით აგრესიულ დაკრედიტებაზე ანუ მოთხოვნაზე ლართან მიმართებაში ეს პროცესი ლოგიკურია იმ პოლიტიკიდან გამომდინარე, რაც მიმდინარეობს, მაგრამ როგორ შეიძლება აუხსნათ მაყურებელს კიდევ ერთხელ, რასთან გვაქვს საქმე და რატომ მივედით, თქვათ, ეს ლოგიკურ თემაზე, რომ რაღაცები გადავიდა დოლარში, განსაკუთრებით დეპოზიტები და
და ლარში კი სესხებზე მოთხოვნა კვლავ. ანუ ეს მარტივად რომ აუხსნათ და რასაც ამაზე ვსაუბრობთ, ანუ ეს ივნისის ბოლოს რო გამითარდა ეს მოვლენები, რო გქონდა მოლოდინების გაუარესება, შესაბამისად, ანუ რასაც ვხედავთ ჩვენ ამას, ანუ რაც ჩანს რომ ანუ საგარეო ბალანსი არ გაუარესებულა, მნიშვნელოვნად მიუხედავად იმისა, რომ ტურისტების რიცხვი შენელდა, ანუ შეიძლება ეროვნული ბანკის ოფიციალური გაანგარიშებებით რაღაც შემცირება ქონა ტურიზმის შემოსავლებში, მაგრამ ჯამურად რო შევხვდეთ ჩვენ ფულად, ანუ სამი მსხვილი კომპონენტიდან, როგორი იყო ვაჭრობის ბალანსი, ფულანძე გზავნილება და ტურიზმი, ანუ ჯამურად ეს საგარეო ბალანსი არ გაუარესებულა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა მოლოდინებმა ლარის კურსზე და შესაბამისად იმ დეპოზიტების გადოლარებამ, სესხების გალარებამ და მათ შორის ლარის სესხების დამ. ახლა ამას ის რომ ესე იგი ეს ბალანსი დაირღვა და მიუხედავად იმისა, რომ ანუ უცხოური ვალუტის სიმწირე კი არ იყო ბაზარზე, ანუ ყველაფერი, ანუ ყველა გაჩნდა ლარის მიმართ უნდობლობა და ყველა გადავიდა, ანუ ეკონომიკური აქტივობა ძირითადად ფინანსდებოდა ლარით და რაც არის შედეგი, რომ ანუ ლარი არის ზედმეტად გაუფასურებული. ის რომ ესე იგი უცხოური ვალუტის ლიკვიდობის მიწოდება ჭირდება ბაზარს და ეს გარკვეულწილად და აბალანსებს ლარის კურსს გამოჩნდა იმითაც, რომ ეს ინტერვენციები განახორციელა, გაყიდა ეროვნულმა დოლარი, შეამცირა ეს სარეზერვო მოთხოვნები, თუმცა ეხა ეს დოლარის ლიკვიდობა რო შევიდეს ბაზარზე მეორე მხრივ, ანუ შეზღუდულია ეს ჭერით 200.000 ლარით, ამ 200.000 ლარის ზღვრით და ჩვენ გვაქვს რომ ეს შეიძლება აი ეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, ანუ ეს ლარში სესხებს რო აღარ ავიღებს, ნიშნავს რომ ეკონომიკას დაარტყავს და ეკონომიკას რო დაარტყავს, შეიძლება იმით მივიღოთ ჩვენ ლარის კურსის მოკლევადიანი გამყარება, იმიტომ რომ იმპორტი შემცირდეს. ანუ ჩვენ ვფიქრობთ რომ აქ საჭიროა რომ მოხდეს, ანუ ამ დოლარის ლიკვიდობის მიერ ეკონომიკის მიერ შეწოვა. და ეს 200.000 ლარიანი ჭერი, ანუ ხელს უშლის იმას, რომ ეს ეკონომიკური აქტივობა რაც გვაქვს დაფინანსდეს არა მარტო ლარში და ეს ლარის დაფინანსება არის განსაკუთრებით გაზრდილი, არამედ აგრეთვე სხვა ვალუტაში, რომელიც დაეხმარება ლარის კურსის გამყარებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა ეს ნაბიჯი შეიძლება ითქვას, რომ იმ ეფექტს არ იქონიებს, რა ეფექტის თქვათ გათვლილი. ეკონომიკური ზრდის შენელებით მოახდენს ლარის კურსის გამყარებას, რომ სავაჭრო ბალანსი შეიძლება უფრო კარგ მომენტად გაუმჯობესდეს, თუმცა ეკონომიკური ზრდა დაზიანდება. მადლობა ევას, ევა ბოჭორიშვილი, კალდინ დაგარტის კვლევითი მიმართულების ხელმძღვანელი და ვიდრე მას გავაცილებთ და უმსხვილესი ბიზნეს ასოციაციის, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ოფიციალური დელეგაცია გვეწვია. სტუდიაში არიან უკვე ლევან ვეფხვაძე და ნიკა ნანუაშვილი, სულ მალე შემოგვიერთებიან საინტერესო საუბარი გველის მათთან. ანუკა ჯოხაძის ესეთი მოკლე ვიდეო ანონსი უნდა შემოგთავაზოთ Forbes Georgia's ნოემბრის გამოცემასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე სხვათა შორის გაყიდვაში ჩაეშვა. ყარა დანაგები კომპანიის 30-წლიანი ისტორია რიცხვებში ასე გამოიყურება. სახელმწიფო ბიუჯეტში შენატანი 300 მილიონი ლარი, პორტფელში 250 დასრულებული პროექტი და 3000-ზე მეტი დასაქმებული. Forbes Georgia's ნოემბრის ნომრის ყდა სამშენებლო კომპანია ანაგის გენერალურ დირექტორს ირაკლი გოგოლიშვილს დაეთმო, რომელიც საქართველოში Forbes-ის რეიტინგით პირველ სამშენებლო კომპანიას ხელმძღვანელობს. მე ანუკა ჯოხაძე ვარ, Forbes Georgia's ნოემბრის ნომერში კი წაიკითხავთ. მამუკა ხაზარაძე Forbes-ის ავტორი ხდება და მკითხველს უზიარებს თუ რატომ წავიდა პოლიტიკაში. თეთრი იალქნების ქალაქი ბათუმში და ინტერვიუ ნათია გოგიძესთან, Air Meridians-ის დირექტორთან. სოფლიოში ცნობილი Le Meridian-ი ბათუმში რედკოსთან ერთად ახალ სასტუმროს ხსნის, რაზეც კატია აფსანძე გვყვება. 221 მილიონი ლარის ინვესტიცია, 10 მიმდინარე და დასრულებული ობიექტები, 500-ზე მეტი დასაქმებული, სიმეტრიას მონაგარი 2011 წლიდან. სამშენებლო რეიტინგი და წლის ლიდერი მშენებლები საქართველოში. ლიდერბორდები, რეიტინგები და ანალიტიკა. რატომ ჩამოქვეითდა საქართველოს რეიტინგებში და ვისი ეკონომიკა იზრდება ყველაზე სწრაფად. ნოემბრის გამოცემა ზარას ახალ სუნთქვაზე საქართველოში. კახაბა ინდურაშვილის, ალექსი პეტრიაშვილის, პაპუნა ლეჟავას, რევაზ ვაშაკიძის ტრადიციული მოსაზრებების და საავტორო სვეტების თანხლებით. მოკლედ, მოიკითხეთ ნოემბრის Forbes-ი, რომელიც უკვე გაყიდვაშია.
შრომის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით დღეს მორიგი შეხვედრაა ჩანიშნული. ორგანიზებას ამ შეკრებას საქართველოს ბიზნეს ასოციაცია გაუწევს, რომელშიც მონაწილეობას ასოციაციის წევრი კომპანიები მიიღებენ. ამასობაში კანონში შესატანი ცვლილებების ავტორი მედიასთან აღნიშნავს, რომ ჯანდაცვის სამინისტროში შრომის ინსპექციის ზედამხედველობის ციპი უნდა შეიქმნას, რომელიც საქმიანობის ეფექტურობას გაზრდის. რა არის ბიზნესისთვის დღეს გამოწვევა ეფექტურობა ამ დაგეგმილი ცვლილებებისა, რომელიც ჯერ არ მიღებულა და კანონად არ ქცეულა, თუ სამუშაო პროცესი, რომლის დროსაც გარკვეული მოსაზრებების საკანონმდებლო ხელისუფლების მხრიდან შესაძლოა აუცილებლად გასათვალისწინებელი იყოს. დავანაოსეთ კიდეც, რომ ლევან ვეფხვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს და ნიკა ნანოეშვილს საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული მიმართულების დირექტორს მასპინძლობ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. დღეს აი რა საეტაპო მიმოხილვა გვექნება ამ თემასთან დაკავშირებით. კიდევ ველით BAG-ის წევრებისგან ლევან დამატებით რაიმე ასე ვთქვათ შენიშვნებს თუ თავმოყრილია უკვე სუფთა სამუშაო მხარეც მაინტერესებს ამ შეხვედრისა. დილა მშვიდობის მოგესალმებით. შეხვედრის მიზანი არის ერთი, რომ პირველ რიგში ჩვენ შუალედურად ინფორმაცია მივაწოდოთ, სად ვართ, რას ვაკეთებთ და მეორე არის, რომ ჩვენ მუდმივად ვართ კომუნიკაციაში ჩვენ წევრებთან, რამე არ გამოგვიშვეს, იმიტომ ძალიან ხშირად კანონის მიღების დროს, დისკუსიის დროს ხდება ხოლმე რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების გვერდზე მოტოვება, რომელიც ამ მოქმედების შემდეგ იქ არის ხოლმე მწვავე, ხო? შესაბამისად ძალიან გვინდა რომ ყველა ეს მიმართულება ფართოდ გადავფაროთ, იმიტომ რომ ჩვენი ასოციაცია აბსოლუტურად სწორი აღნიშნა არის უმსხვილესი, შესაბამისად მოიცავს უმსხვილეს ჯგუფებს, რომელთაც აქვს სხვადასხვა მიმართულებით, ჰოლდინგური ჯგუფებია და მათ აქვს შესაბამისად სხვადასხვა მიმართულებით ეკონომიკური აქტივობა, აქედან გამომდინარე, გვაქვს ფაქტობრივად ტელეეკონომიკის დაფარვა და მათგან ვიღებთ მუდმივად აი ამ შენიშვნებს და ინფორმაციას. რაც შეეხება თვითონ პროცესს, ამ პროცესთან დაკავშირებითაც გვაქვს ჩვენი შენიშვნები, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზოგადად მხოლოდ ის რომ ვიღაცამ რაღაცა ესეთი რუსულად რო თქვა ფიჩიკა დასვას ხო რაღაცა ის რო დასვას რომ მე ბიზნესთან კონსულტაცია გავიარე და აი ხლა ეს კანონი მივიღოთ ესე არ არის იმიტომ რომ მიზანი რა უნდა იყოს მიზანი უნდა იყოს შენიშვნების ასახვა კანონში და თუ ჩვენ გვეუბნებია რომ ბოლოს დახვდებით იმაზე რომ ვერაფერზე ვერ დახვდებით ეს არ არის კონსულტაცია. ხო ბოლოს იქნება დისკურსი. ხო ამ ჩვენი მიზანი არის რომ ხო დაახლოებით ეგ არის. ჩვენი მიზანი არის რომ ჩვენ არ ვაპირებთ რომ პროცესში მივიღოთ მხოლოდ იმიტომ რომ პროცესის თვითმიზანი იყოს პროცესი და ლეგიტიმაცია მოახდინოთ მოჭრათ ის ტოტი რომელზეც ჩვენ ყველანი ვხედავთ და ეს ყველანი ეს ტოტი არის ქართული ეკონომიკა რომელზეც გვინდა რომ გადავჭრათ და ჩავხვდეთ ყველანი დავლა და არ გამოვა ეს ახლა ჩვენ ბუნებრივია გვესმის ისეც რომ შრომის კოდექსი ის სტანდარტები რომელზეც ევროპული ეს თქვა მაღალი სტანდარტებია არა საშუალო ევროპული ან მაღალი რომლის სურვილიც აქვს საკანონმდებლო ინიციატივის ავტორებს რომ ჩვენ დღესვე დავნერგოთ ახლა გარკვეული პერიოდის მერე ახლა გავა 10 წელი შეიძლება ჩვენთანაც მსგავსი სტანდარტები დაიგეგმოს გააჩნდეს და დაინერგოს გააჩნია როგორ იქნება ქართული ეკონომიკის დონე ღმერთმა ქნას რომ ჩვენ იმ დონეზე ვიყოთ როგორც დღეს სკანდინავიური ქვეყნებია რომ შესაბამისად შესაძლებლობა ქონდეს მსგავსი სტანდარტები აქაც დაინერგოს მაგრამ ეხლავე ეხლა ბუნებრივია რომ ადამიანი როცა ვარჯიშობს ეგრევე არ მივარდება და 500 კილოს არ წევს ხო ის ეტაპობრივად ჯერ ნელა წევს ამიტომ ჩვენი მიზანი არის რომ ჩვენ ეტაპობრივად რაღაცა სტანდარტები გავაუმჯობესოთ და მივდიოდეთ რაღაცა გზით და ბუნებრივია ეს საბოლოო მიზანი უნდა ვიცოდეთ და როგორ მივდივართ ესეც უნდა ვიცოდეთ მაგრამ ესე მყისიერად გადაწყვეტილებების მიღება რომელიმაც შეიძლება ეკონომიკური აქტივობა შეაფერხოს აი თქვენ წინ გალთენდაგარი წარმომადგენელი იყო და ამბობდა რომ ისედაც ეკონომიკური აქტივობის კუთხით შეიძლება პრობლემა იყოს იმიტომ რომ ლარზე ეს თქვა წნეხი არის და შესაბამისად კიდევ უდავამატებთ ახალ რეგულაციებს იმიტომ რომ რაღაცა პრობლემები გვექნება შევდივართ ისეთ წელს რომელიც არის საარჩევნო წელი და ისედაც ბიზნესი აქტივობა ამ დროს შენელებულია ხოლმე ყოველთვის საშუალოდ და ნუ ვამატებთ ისეთი ტიპის გადაწყვეტილებებს რომელმაც შეიძლება ეს ქვეყანა საერთოდ გააჩეროს იმიტომ რომ ეკონომიკა გაჩერდეს. გზა და კონსულტაციები ახსენეთ რამეჯერ მაგრამ აი ცალ-ცალკე რომ მოусმინოს თქვათ მაყურებელმა კანონპროექტის ავტორებს და თქვენ სრულიად სხვადასხვა პოლუსზე ვართ წეგან ყოველად არ მიხსენებია ანუ პარალელ რეჟიმში კანონპროექტის ავტორები განაგრძობენ საკუთარ შეხვედრებს რომელიც მათი მხრიდან არის ორგანიზებული და მსჯელობენ დახვეწაზე იმ პროექტისა, რომელიც მათ აქვთ ინიციირებული და მათ შორის კიდევ ემატება ამას რაღაცა დამატებითი გაძლიერება ინსტიტუციებზე, რომელიც მაკონტროლებელი შეიძლება გახდეს ამ ნორმების აღსრულებისა. ამ გზაზე
იყო თუ არა რამე პროგრესი კომუნიკაციისას ამ პროექტთან დაკავშირებით იმ ნორმების თქვათ მორგებაზე ქართულ რეალობასთან, რომელიც პარლამენტმა უნდა განიხილოს. გაფრაზებული ჩანს თქვენი აღმასრულებელი დირექტორი, ეს 7 კაცი აშკარად ბრაზი შევაწყელეო. ჩვენ მთელი ამ პროცესის განმავლობაში 4 შეხვედრა შედგა, ცადეთ მაქსიმალურად დაგვენახებინა კანონპროექტის ინიციატორისათვის და კანონპროექტის მხარდამჭერებისათვის, დაგვენახებინა ის რისკები, ის საფრთხეები, რასაც დღევანდელი არსებული ვერსიით ეს კანონპროექტი გამოიწვევდა მისი მიღების შემთხვევაში. გეთანხმებით, რომ ერთგვარ ორპოლუსიანობის განცდაა შექმნილი და მე ვფიქრობ, ამაზე მეტი სიცხადის შეტანა შეგვიძლია ძალიან მარტივად, რომ ვთქვათ, სად გადის ჩვენთვის წითელი ხაზები, ანუ რას ვითხოვთ ჩვენ. ჩვენი პოზიცია არის მარტივი. ჩვენი პოზიციით არ შეიძლება ადამიანი ამუშავა თუ ნორმირებული, ამეთ ზეგანაკვეთური სამუშაო მისი ნების საწინააღმდეგო. მაგრამ ამავდროულად არ შეიძლება ადამიანს შეუზღუდო მუშაობის უფლება, მათ შორის ზეგანაკვეთურად, თუ ეს მისი ნება. ჩვენთვის ნათელია, რომ არ შეიძლება ადამიანი ამუშაო 24 საათი 7 დღის განმავლობაში ან მთელი თვის განმავლობაში. ადამიანს უნდა ქონდეს შესვენების დრო. ჩვენთვის ნათელია, რომ ადამიანს უნდა გადაუხადო იმდენი, რამდენზეც შეუთანხმდი და უნდა გადაუხადო დროულად. ანუ ეს ყველაფერი ჩვენთვის არის როგორც ხშირად ამბობენ, რომ დღეს საქართველოში, ან გუშინ საქართველოში ქონდა რაღაც ჯუნგლების შრომის კოდექსი და დღეს ჩვენ ვაპირებთ ევროპულ სტანდარტებთან დაახლოებას, ესე ბუნებრივი არა. დღესაც გვაქვს ჩვენ უამრავი დაცვის გარანტია, მათ შორის სასაქმებულების და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვაქვს სასამართლო, სადაც დავის შემთხვევაში ადამიანები მიდიან და წყვეტენ დავს. პრობლემა რაში მდგომარეობს ჩვენთან? ერთი რატომ არის ჩვენთან შედარებით უარესი შრომითი პირობების შედარებით ნაკლები შრომის ანაზღაურება ვიდრე ევროკავშირის ქვეყნებში? ამასიან გამოქვეყნა გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი, სადაც ჩვენი სამუშაო ძალის კვალიფიკაცია მსოფლიო მასშტაბით არის 125 ადგილზე და ეს არის კატასტროფა. ეს არის ყველა პრობლემის საწყისი. იმასთან ერთად, რომ ჩვენ ეკონომიკური განვითარების დონით რბილად ვთქვათ, არ ვიმყოფებით ფარიზდამალის სახარბიელო მდგომარეობაში და დაახლოებით 10-ჯერ ღარიბები ვართ ვიდრე ევროკავშირის საშუალო ქვეყანა. ხო, ეს არის მთელი პრობლემა. ჩვენ თუ ამ ყველაფრის გაუთვალისწინებლად მივიღებთ ევროპულ და კიდევ უფრო მაღალი სტანდარტების კანონმდებლობას, იდაპირ გეუბნებით, ეს არ იქნება შრომის კოდექსი, ეს იქნება უმუშევრობის კოდექსი. ამ ყველაფრის ახსნას ვცდილობდი ჩვენ მთლიან პროცესის განმავლობაში. წარსულ დროში რატო საუბრობთ? აი ეს მაინტერესებს. იმიტომ სამუშაო შეხვედრების ციკლი განცდა, რომ არ იქნება გათვალისწინებული, ნიკა? ანუ ლევანის გადმომედომა. იმედს ვიტოვებ, რომ ნიშნულოვან წილად ეს ყველაფერი იქნება გათვალისწინებული, იმიტომ რომ შრომის კოდექსი არ არის მხოლოდ უფლებები. შრომის კოდექსი არის მათ შორის მათემატიკა, მათ შორის ეკონომიკა და ამ ყველაფრის სინერგია. ხო, არ შეიძლება იზოლირებულად ამ ყველაფრის განხილვა. იმედს ვიტოვებთ, რომ ამ სამუშაო პროცესში ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა რაც შევიტანეთ, ის ენერგია რაც ჩავდეთ, ის სამუშაო რაც გავწიეთ, მიწოდებული შენიშვნების დებატების სახით იქნება ადეკვატურად ახმული და გააზრებული და გათვალისწინებული იმ კანონპროექტში, რომელიც უკვე პარლამენტში იქნება ინიციირებული. ამ აღქმაში და გააზრებაში ამ კანონპროექტის ინიციატორებს და უფრო მეტად მათ პოლიტიკურ მენტორებს მათემატიკაზე გამახსენდა, ეკონომიკა ზუსტი მეცნიერება ქონიათ და ამას ტირაჟირებენ და ალბათ მანდაც ვიჭედებით და ამიტომაც აბსოლუტურად სხვა პოლუსზე ვარ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და იქ დავჩები მყარად. მაგ ნაწილზე მინდა ვიკითხო, აქ არ არის მხოლოდ იმ ადამიანების თქვა განსაწყოთები, ვინც კანონპროექტის ავტორებად და ინიციატორებად იწერებიან. აქ არის კიდევ რამდენიმე სახელმწიფო შტო და მათ შორის იგივე იმავე გუნდის წევრები, ვინც ეს კანონპროექტი შეემუშავეს. თქვენ გქონდათ კონსულტაციები, იყო საუბრები, იყო ინფორმაციის გაცვლა, შეფასებებიც მოვისმინეთ, ბედიამ არ არსებობს დღეს შუამავალი რგოლი, რომელიც ამ ორ პოლუსად თქვათ წარმოჩენილ მხარეებს რაიმე ფორმით დაახლოვებდა ერთმანეთს იმისათვის, რომ თუ გვაქვს გასაუმჯობესებელი, გავაუმჯობესოთ და რაღაცების გაუმჯობესება შესაძლებელია, მაგრამ არ მივიდეთ იმ სიტუაციამდე, რა სიტუაციასაც მხარეები აღწერენ. ბოლო ფრაზა ძალიან მენიშნა, რომ ეს ფრაზა მოსმენილი მაქვს და მოსმენილი მაქვს სხვა შორის თავრობის და პარლამენტის პირველი პირებისგან. რომ ბუნებრივია ხო ანუ ბუნებრივია რომ გარკვეული ცვლილებები შესაძლებელია, მაგრამ ამ ცვლილებებმა არ უნდა მოახდინოს ნეგატიური გავლენა ბიზნესზე და შესაბამისად ეკონომიკაზე. ეს არის მათი პოზიცია და მე იმედება რომ ამ პოზიციიდან გამომდინარე თუ ეს იქნება საწყისი ასე ვთქვათ პირობა ჩვენი დისკუსიისა
გიორგი მკითხვა რომ ძალიან პესიმისტურად ხარო განწყობილიო, მაგრამ ოპტიმისტურად ამ ნაწილში ვარ განწყობილი, რომ საბოლოო ჯამში როცა ჩვენ მოგვიწევს მაგიდის გარშემო დაჯდომა და ამ მაგიდის გარშემო ცხადია კანონპროექტის ინიციატორი მარტო ვერ იქნება, იმიტომ რომ ის არის ერთი 150-დან პარლამენტის წევრებიდან და შესაბამისად იქ სულ მცირე ნახევარზე მეტმა 75 წევრმა თუ ვინც იქნება დამსწრე იმ დროს დარბაზში უნდა დაუჭიროს მხარი. ჩვენი მიზანი არის სწორედ აი ასეთ ტიპის შეხვედრების რომ მოახდინოთ ჩვენი პოზიციების ადვოკატირება და ამ ადამიანებს ყველას გავაგებინოთ, რომ ეს იქნება პრობლემა და ამ კუთხით საზოგადოებრივი აზრის შექმნა, იმ ადამიანებისთვის ინფორმაციის მიწოდება და იმ ადამიანების ჩართულობის გაზრდა, რომლებიც არ არიან ამ კანონპროექტის ინიციატორები, მაგრამ გულის შესტკივად ამ ქვეყანაზე და ქართულ ეკონომიკაზე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მე დარწმუნებული ვარ, მთავრობის და პარლამენტის ხელმძღვანელობის პოზიციაც ასეთია და ასეთად დარჩება. ყოველ შემთხვევაში აქამდე ასეთი იყო. ეხლა რაც შეეხება ამ პარალელს თუ გავავლებთ, ერთი რამე აუცილებლად მინდოდა მეთქვა და იმ ადამიანებისთვის, ვინც პარლამენტის წევრები არიან, რომ ჩვენ ანალოგიურად იმავე ინიციატორს, რომელმაც დღეს ინიციატორი არის კანონპროექტის, დაუჯერეთ შარშან დეკემბერში და შარშან 2018 წლის დეკემბერში და 3 დღეში მივიღეთ კანონი, სადაც ყველა საწარმო ერთკაციანია თუ ორკაციანი თუ სამკაციანი თუ რამდენკაციანი არა, საფრთხეები იყო, არ იყო ყველა დავალდებულად უსაფრთხოების ეგრეთ წოდებული შრომის სპეციალისტების აყვანა. საბოლოო ჯამში რა მივიღეთ? საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ ყველა კომპანია, მათ შორის საჯარო სექტორი დღეს იძულებულია იხადოს თანხა იმაში, რაც ფიზიკურად არ ჭირდება ამ ეტაპზე. ანუ ეს რო ყოფილიყო დაყოფილი რისკების შესაბამისად და შეფასებული ყოფილიყო წინასწარ, ან ის რასაც ჩვენ ვამბობდით, რომ გაკეთებულიყო წინასწარ ეგრეთ წოდებული ზეგავლენის შეფასების დოკუმენტი რია და დაეთვალათ ელემენტარულად რა დაждდებოდა ეს ბიზნესისთვის, ხო იქნებოდა. ამიტომ ბიზნესები და შესაძლო კადრები ერთმანეთთან დაუჯერეთ ამ კანონპროექტის ინიციატორებს მაშინ და შეცდომა დაუშვით. ჩემი მიზანი არის, რომ ეხლა დავანახოთ პარლამენტის წევრებს, რომ იგივე შეცდომა არ შეიძლება დაუშვა და თუ რამე შეცდომა გვაქვს, ის შეცდომაც გამოვასწოროთ. კიდევ ესეც იქნება კარგი. მეგობრებო, ამ დღეებში ჩვენი შემდგომი შეხვედრისას მართლა მაინტერესებს, ცხადია, რისი თქმაც შეიძლება, ლევან, იმიტომ რომ ეს სამუშაო შეხვედრაა დღეს ბიზნეს ასოციაციის წევრებთან. რეალურად ბიზნეს სექტორის, ასე ვთქვათ, პასუხი რა იქნება თქვენს განახლებულ ინფორმაციაზე და მათი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ვინ-ვინ და ისინი არიან ალბათ საუკეთესო ბარომეტრი ყველაფრისა. ჩვენ დღევანდელი შეხვედრის მიზანია მაქსიმალურად მივაწოდოთ ინფორმაცია იმ პროცესის შესახებ ესეთი. მეორე, ამ დროის განმავლობაში პროექტში ძალიან მცირემა მაინც შევიდა რაღაც ცვლილებები და ამის შესახებაც არ ვაპირებ დამალულს, მათ შორის შევიდა ისეთი ცვლილებები, რაც მეტნაკლებად ბიზნესის შენიშვნებს ასახავს, მაგრამ პროექტში შევა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, იგივე მაგალითად ნორმირებული და ზეგანაკვეთური სამუშაო დროის ლიმიტირება, იგივე სტაჟირება, იგივე მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებული რეგულაციები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. სოლიდარული გაფრთხილების საკითხი, რომელიც ამ ყველაფერზე ვაპირებთ ინფორმაციის მიწოდებას და როგორც ლეონმა ახსენა, ჩვენ მოქმედების მანდატს გვაძლევენ ჩვენი წევრები. ჩვენ მათი პოზიციებიდან გამომდინარე ვახდენთ ადვოკატირებას და ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით პოზიციების ფორმირებას. ეს არის ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანი მოკლედ. ლევან ვეფხვაძე, ნიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, ლევან ვეფხვაძის სახით და ნიკა ნანუაშვილი, BAG-ის იურიდიული მიმართულების დირექტორი. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში უკვე ფექაბაციკაზე შემოგვიერთდება და ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის მორიგ დიდ წარმატებაზე ვისაუბრებთ. ასევე გულშემატკივრები ვართ ძალიან ამ უნივერსიტეტის. დაგველოდეთ გაუზე სულ მალე.
74 კურს დამთავრებული, 90%-იანი და მეტი დასაქმების მაჩვენებელი და მესამე-მეოთხე კურსელების შემთხვევაში 50%-ზე მეტი. ესია ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პორტფელი რიცხვებში, რომელიც ქართულ ბაზარზე 2005 წელს შემოვიდა. 2018-19 სასწავლო წლის მონაცემებით აქტიური სტუდენტების რაოდენობა 1403 სტუდენტია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რითიც უნივერსიტეტის დამფუძნებლები თავს იწონებენ, ეს სტუდენტებისა და ლექტორების რაოდენობის თანაფარდობაა. ანუ როგორ ნაწილდება ლექტორების დრო სტუდენტებზე და სწავლებისას საშუალოდ რა დროს ხარჯავს ლექტორი ერთ სტუდენტზე. გაუშვი ეს მაჩვენებელი არის რვა, რაც იმას ნიშნავს, რომ საშუალოდ ერთ ლექტორზე მოდის 8 სტუდენტამდე. ეს მაჩვენებელი OECD-ის ქვეყნების უნივერსიტეტების შემთხვევაში დაახლოებით 13-ია. საქართველოს უნივერსიტეტებისათვის კი 16. ეს ყველაფერი კი იმას ნიშნავს, რომ ამ მაჩვენებლის მიხედვით გაუს სრულიად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტს. ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი საქართველოში პირველი უმაღლესი სასწავლებელი იყო, რომელმაც კვანტის პროგრამა სისტემაში დანერგა და პირველი გამოშვების სტუდენტები დასაქმების ბაზარზე ჯერ კიდევ 9 წლის წინ გამოჩნდნენ. რა უპირატესობა აქვს ამ ტიპის პროგრამას დასაქმებული სტუდენტების პროცენტული მაჩვენებლებითაც გამოჩნდა, თუმცა სტუმრებთან ერთად დღეს კიდევ უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ. ნატო ტორონდაძე გაუს ბიზნესის სკოლის დეკანის მოადგილე, ბატა ღადაძე TBC დაზღვევის გენერალური დირექტორი და გაუს ლექტორი, ასევე თორნიკე მოსიაშვილი გაუს და შემდეგ MIT-ის კურს დამთავრებული არიან ჩვენთან ერთად დილომშტობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. მოდით პირველი გამოშვება იყო 2 საათში, პროგრამის წარმატებაზე ბევრი არ მოუყვეთ, კი არა და მოუყევით უკვე რამდენიმე ნაწილი. ამ პროგრამამ წლების განმავლობაში პრაქტიკული გამოცდილებით რა აჩვენა, რა უპირატესობები აქვს მას? ჯერ თქვათ რომ ეს კვანტის პროგრამა მაინც სახელზე ყოველთვის არის კითხვები, არის quantitative finance-დან, ანუ რაოდენობრივი ფინანსებიდან და შემოკლებული ვარიანტია კვანტი. 2005 წელს შეიქმნა ნამდვილად პროფესორმა თემურ ტორონდაძემ და თამაზ უზუნაშვილმა მეცნიერთა გუნდთან ერთად შექმნა ეს პროგრამა საქართველოში დანერგა. და მინდა ვთქვა რომ უპირატესობების კუთხეს რო შევეხოთ, ანუ ეს არის 3 ძირითადი მიმართულების ჰიბრიდი, ეს არის ფინანსების თეორია, ალბათობის თეორიის და მათემატიკური სტატისტიკის და პროგრამირების, ასე ვთქვათ, ნარევი და ნაერთი. ამიტომაც არის თვითონ ეს პროგრამა თავისთავად უპირატესობების მატარებელი, იმიტომ რომ 21 საუკუნეში უკვე ერთი პროფესიით ძალიან რთულია გაიკვლიო გზა და ეს არის ის პროგრამა, რომელიც ამ 3 მიმართულებას ერთობლივად მოიცავს. რაში გამოიხატებოდა ეს რამოდენად და რამდენად იყო ქართული ბაზრისთვის, თქვათ, მოთხოვნადი და საინტერესო, როდესაც პოტენციური დამსაქმებელი სტუდენტისაგან ან ჯერ ისევ სტუდენტისაგან კურს დამთავრებულისგან ისმენს, რომ ეს უპირატესობა არის მისი და არა თქვათ მისი კონკურენტის, ვინც შეიძლება ამავე მნიშვნელოვანი არის, რომ ანუ ჩვენ რომ გამოვიკვლიეთ ცალკე კვანტების მიმართულების დასაქმება, ის იყო 100%-იანი და კიდევ უფრო მეტი, იმიტომ რომ სხვადასხვა პროექტებშიც იწვევდნენ მათ. ეს საიდან წამოვიდა ეს საკითხი? ჯერ ერთი რომ 3 მიმართულების ნარევი ისეთ ცოდნას ქმნის, რაც ძალიან პრაქტიკული არის, ანუ სტუდენტი პირველივე კურსიდან იწყებს საკითხის კვლევას, თვითონვე არის კვლევის პროცესში ჩართული და შემდეგ თვითონვე აგებს მოდელებს კომპიუტერების დახმარებით და პროგრამირების ენების დახმარებით, რომ ასე ვთქვათ, თვითონვე შეუძლია საკუთარი კვლევის შედეგები რაოდენობრივად გამოხატოს. და ეს საკითხი ძალიან პრაქტიკული აღმოჩნდა დამსაქმებლებისთვის ზოგადად დასაქმების ბაზარზე. ამის გარდა, ანუ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს სწავლება პირველივე კურსიდან ასწავლის კრიტიკულ აზროვნებას და ასე ვთქვათ, პრობლემების გადაჭრის უნარს, რაც ასეთი მნიშვნელოვანი გახდა დასაქმების ბაზარზე დღესაც და უკვე შემდეგაც. ალბათ ეს არის მნიშვნელოვანი. ბატონი პაატასათვის, ანუ ორი მიმართულებით მაქვს თქვა, ერთი როგორც დამსაქმებლები და მეორე როგორც ლექტორები და ამ პროგრამის თქვათ უშუალოდ შემხებლობაში ყოფი ადამიანებმა და თქვენგან დავიწყოთ, ანუ რითი არის საინტერესო ამ ტიპის პროგრამით სწავლება, როგორც დამსაქმებლისათვის, როდესაც თქვენ ირჩევთ ახალ კადრს და ეს პროგრამა აქვს მას გავლილი და მეორე მხრივ როგორც ლექტორი რა უპირატესობას აძლევს სწავლების პროცესში მსგავსი თქვათ მიდგომა. კვანტებთან დაკავშირებით თორნიკემ უფრო უკეთესად იცის და თორნიკე გეტყვით, იმიტომ რომ ეს ციკლი და კურსი მთლიანად გამოვლილი აქვს და შეიგრძნო თვითონ. რაც შეეხება როგორც პოტენციური არსებული დამსაქმებლის კუთხით, არა მარტო კვანტები უფრო ძლიერად არის წარმოდგენილი ამ ნაწილში, როცა შეფასებას ვაკეთებთ ხოლმე, მაგრამ ზოგადად მათემატიკური აზროვნების, პროგრამირების მიმართულებით იქნება ეს მათ შორის ალბათობის თეორიის გამოყენებითი სტატისტიკის მიმართულებით და პოტენციურ თანამშრომლებს პრობლემა არ აქვთ
ისეთ მიმართულებებში დასაქმების, სადაც ბიზნეს საჭიროება ამას ძალიან პრაგმატული კუთხით უყურებს. კერძოდ ესენი არიან ანალიტიკოსები, ფინანსური ანალიტიკოსები, მით უმეტეს თუ ფინანსებთან არის საუბარი, ახალი ტექნოლოგიები, ბოტების შექმნიდან დაწყებული, დამთავრებული, რა ვიცი, ნებისმიერი ოპერაციული მოდელები. აქ ზედმეტი კითხვები აღარ ჩდება, ზედმეტი ტესტები აღარ არის საჭირო. და აზროვნების ნაწილშიც ძალიან მაღალი თავისუფლების ხარისხია, ანუ თქვათ, დამატებითი ახსნა-განმარტება არ გჭირდება, პრიორიტეტი რა არის, არაპრიორიტეტი რა არის. აი ამ ელემენტებიდან დაწყებული დამთავრებული ფუნდამენტალური კვლევების მაღალი ხარისხით კვანტები ამას უზრუნველყოფს. ეხლა ბუნებრივია, ყველა მიმართულებაში არის ძლიერი სტუდენტი და სუსტი სტუდენტი. აქაც ესე შეიძლება იყოს. ასევე ყველა ნორმალური დამსაქმებელი, პოტენციური დამსაქმებელი უყურებს, რაც შეიძლება მაქსიმალურად კომპლექსური უნარების მქონე პოტენციურ კადრს. აი ამ ნაწილში თუ ვიტყვით, რომ კვანტების ციკლი აქვს, უბრალოდ მთელი პროგრამა აქვს გავლილი, იგულისხმება, რომ ყველა სავალდებულო მიმართულება, რაც ანალიტიკურ ღრმა ფუნდამენტალურ კვლევებს საჭიროებს, ამ ხალხს გააჩნია. და შესაბამისად, ეს არ არის მარტო პროგრამა, ამ პროგრამას ვინც უძლებს, ესეც კიდე მეორე ასახსნელია, რომ მას ის უნარი აქვს, აი რეზულტატზე ორიენტაციის ძალიან მნიშვნელოვანი თმენის რეზულტატის მიღების შედეგზე ორიენტაციის უნარები ჩანს, ანუ როგორც დამატებითი ის. ეხლა წეღან აი წინა გამოსვლებები ძალიან კრიტიკულად აფასებდნენ პოტენციურ შრომის კანონმდებლობას და მინდა ვთქვა, რომ ვერანაირი კანონმდებლობები, ვერანაირი რეგულაციები გლობალურ ტრენდებს და ტენდენციებს ვერ შეცვლიან და უახლოეს პერიოდში ამის ძალიან მკაფიო ასე ვთქვათ სიგნალები არსებობს თუ რა პროფესიები იქნება მოთხოვნადი. თუ გადავავლებთ თვალს რა რეტროსპექტივას გასული პერიოდის, გასული 10 წლიანი ციკლის თუ რა სპეციალობები, რა პროფესიებიც, უბრალოდ სპეციალობები, ვთქვათ, შემცირდა მოთხოვნა. აღარ ვსაუბრობ 50 წლიან ციკლზეს, მაგალითად, არ ვიცი, ძალიან მარტივად რო გამახსენდეს, აი ტელევიზორის შემკეთებელი. ეს პროფესია აღარ არსებობს. იმიტომ აღარ არსებობს, რომ ბიზნესმა მოიტანა გარანტიების თემა და ვთქვათ, არავინ 5 წელზე მეტი ტელევიზორს, ან თუნდაც 10 წელზე მეტი არ. ანუ ბევრი ისეთი სპეციალობები არის გადაშენებული, გადაგვარებულიც კი არა, საერთოდ აღარ არის ხო სპეციალობები. არც ინტელექტუალური და არც სხვა ტიპის ტექნიკური საუბარი, რომელიც ბიზნესმა და თქვა თანამედროვე ტექნოლოგიამ მოიტანა. ის ნაწილი, რაც უკავშირდება მომავალ პერსპექტიულ ბიზნესში ყოველ შემთხვევაში, ბიზნესის კუთხიდანაც და ისედაც შეიძლება ითქვას ახლა public სექტორიდან, საჯარო სექტორიდანაც. სადაც პერსპექტივა ჩდება ანალიტიკური რეზულტატის, ანუ შედეგის დადებისა, ამ შემთხვევაში აი ამ კვალიფიკაციის ხალხზე, ადამიანებზე ძალიან გაიზრდება მოთხოვნა. ანუ შეიძლება იქ იყოს ბოტები შემოვიდეს, artificial intelligence, ხელოვნური ინტელექტის თემები, რომელიც რაღაცებს უზრუნველყოფს, მაგრამ კომპლექსური ბიზნეს გადაწყვეტილებების დადებას ფორმალიზებულს და თქვათ შინაარსობრივ მხარეს უზრუნველყოფს ისევ ადამიანი, რომელსაც სწორედ ესეთი უნარები გააჩნია, რომელსაც უზრუნველყოფს კვანტები და მე მივესალმები, რომ ესეთი პროგრამები არა მარტო გაუში იყოს, არამედ სხვა უნივერსიტეტებმაც რაღაცნაირად პროექტი და მოდელი შეიძლება გაიზარდოს. ერთი ვინც გაუძლო ამ კურსს, ასე ვთქვათ, საქართველოშიც და უცხოეთშიც. ხო, თორნიკეა და გამოცდილება, ასე ვთქვათ, რა უნარები შეგძინათ და ხო, რა ისწავლება აი ამ კურსზე, რაც ცხოვრებაში გამოდის. გამარჯობა, პირველ რიგში სწავლადი არის, რა თქმა უნდა, თუმცა რთულია და დიდ დროს, რესურსს და ენერგიას ნებისყოფას მოითხოვს. ორ დიდ პლუს გამოვყოფდი ამ პროგრამის. პირველი არის თვითონ პროგრამის მასალები, რაც აქვს გაუს და რითიც ასწავლის სტუდენტს. ეს წიგნები ძალიან ახლოს არის იმ მასალებთან, რითიც ისწავლება მსოფლიოს
წამყვან უნივერსიტეტებში პროგრამები, როდესაც მე მქონდა საშუალება რომ შემედარებინა გავუსდე MIT-ის პროგრამები, სასიამოვნოდ გაკურებული დავრჩი, როდესაც ძალიან დიდი კორელაცია იყო ამათ შორის და არაფერი იქ რაღაც განსაკუთრებულად ახალი არ იყო, ეს იყო ყველაფერი მასწავლის გაუმჯობესება და უფრო სიღრმისეული ცოდნა და მეორე მხარე ლექტორები გაუს ლექტორების უმრავლესობა დასაქმებული, ანუ აქვს თავისი საქმე და მუშაობს და თან კითხულობენ გაუში ლექციებს. ამის დიდი უპირატესობა არის ის, რომ ეს ლექტორები მოდიან და დღევანდელ აქტუალურ თემებზე ელაპარაკებიან სტუდენტებს, დღეს რა არის საჭირო, რაზეა მოთხოვნა ბაზარზე და იმ მიმართულების უფრო პრაქტიკულ ცოდნას აძლევენ. ძალიან ბევრი кейსები და ასე ვთქვათ, რეალური ბიზნეს кейსების განხილვა სწავლის ნაწილი და არ არის მხოლოდ წიგნებით შემოსაზღვრული და მხოლოდ თეორიული ცოდნა არ არის ის, რასაც სტუდენტი იღებს. შესაბამისად, შემდეგ დასაქმების კუთხიდან უფრო მნიშვნელოვანია, რომ როდესაც მოდის სტუდენტი იმას applied გამოყენებითი ცოდნა ქონდეს და გამოყენებითი საგნები ქონდეს მასწავლი და უფრო მარტივად მოახდენს შემდეგ რეალური საჭიროებიდან გამომდინარე ტასკების გაკეთებას, ვიდრე მხოლოდ თეორიული ცოდნის შემოფარგლული სტუდენტი. გამომდინარე იქიდან, რომ რესურს როგორც დროის, ასევე გონებრივს, ასევე ფიზიკურს მათ შორის მოითხოვს სწავლების კურსი, ამდენად შესაძლებელია, გნებოთ მნიშვნელოვანია, თქო, მესამე-მეოთხე კურსიდან უკვე სტუდენტების აქტიური ჩართულობა დასაქმების ნაწილში, ანუ მათი პრაქტიკული სამუშაო არა მარტო უნივერსიტეტში შიგნით, არამედ ასე ვთქვათ, მათი დასაქმება. მნიშვნელოვანია ნამდვილად. ერთ იმასაც დავამატებდი, რომ ეს ზოგადად ფინანსური ანალიზიდან მოდის და რაოდენობრივი ანალიზიდან, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს სფერო, ანუ quantitative სფერო შევიდეს მარკეტინგში და მენეჯმენტის მიმართულებით და ამას ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ საქართველოში ეს მარკეტინგის და მენეჯმენტის საკმაოდ ჰუმანიტარიზებული გახდა, არა და უნიშნელოვანესი არის, რომ კვლევის მეთოდები და ეს რაოდენობრივი მეთოდები მარკეტინგში და მენეჯმენტში გამოყენებული იქნას და ეს სიახლე არის ჩვენთან ამ შემთხვევაში, რომ მარკეტინგული ინჟინერია, revenue management და ასე შემდეგ დანერგილი იყოს. და რა თქმა უნდა, აი ამ მიმართულებასაც ძალიან ვაქცევთ ყურადღებას, რომ ყველა ბიზნეს ადმინისტრების ყველა სფერო მოიცავს. რაც შეეხება დასაქმების ნაწილს, ან მნიშვნელოვანი ის არის, რომ თვითონ მართალია პირველი კურსიდანვე ეს სტუდენტები იკვლევენ და ასე ვთქვათ რეალურ кейსებს ეჭიდებიან, მაგრამ უკვე მესამე და მეოთხე კურსიდან ჩვენი გაუსცხრილიც ისე არის მოწყობილი, რომ სტუდენტს შეეძლოს, ასე ვთქვათ, დასაქმების ბაზარზე გასვლა. ჯერ არის ძალიან დიდი მოთხოვნა მესამე-მეოთხე კურსელებზეც და თვითონაც აქვთ ინტერესი, რომ დასაქმდნენ და ეს რა ცოდნაც მიიღეს, მერე გამოიყენონ. მერე საინტერესო ის არის, რომ ვთქვათ, ბანკებში, ფინანსურ ინსტიტუტებში თუ სხვადასხვა ორგანიზაციებში ისინი სადაც საქმდებიან, იქიდან მოაქვთ შემდეგ უკვე უნივერსიტეტში რეალური პრობლემები და უკვე ლექტორებთან და ფაკულტეტის წევრებთან ერთად ამას განიხილავენ და კიდევ უფრო საინტერესო ხდება ეს საკითხი. ზოგადად მაინც ძალიან დატვირთული გამოდის კურსი და ანუ საკმაოდ დიდი დროის დახარჯვა უწევს სტუდენტს ამ ყველაფრის დასაბალანსებლად, მაგრამ როგორც რომ ბატონმა პაატამ თქვა, შემდეგ აი ამას ვინც უძლებს და ასე ვთქვათ შედეგზე ორიენტირებული არის, საკმაოდ კარგი შედეგებით გამოდის და მე მგონი თვითმყოფილებაც მაღალია. თქვენ საშუალო განათლების მიმართულებითაც გაქვთ პროგრამები და პროექტები. ეს ნიშნავს თუ არა, რომ ამას გათავად პროგრამაზეც კითხავთ, მაგრამ ნიშნავს თუ არა, რომ გაუ შეიძლება ვთქვათ საშუალო განათლების მიმართულებითაც განვითარდეს და ვთქვათ არის თუ არა სამიზნე კერძო სკოლის არსებობა მაგალითად. ჯერ ამ საკითხზე, ანუ რა თქმა უნდა გაჟღერებულა ესეთი თემა, მაგრამ არ გვიფიქრია, მაინც ვფიქრობთ, რომ ამაში ვართ პროფესიონალები, რომელიც არის უნივერსიტეტი, მეცნიერება, ინსტიტუტი, აი ესეთი საკითხები არის ჩვენი დომეინი, ასე ვთქვათ და ამაში ვდებთ რესურსებს. ამიტომ ჯერ უბრალოდ ვცდილობთ, რომ ისეთი პროექტები და პროგრამები შევთავაზოთ სხვა საშუალო სკოლებს, რომ მათში, ასე ვთქვათ, ეს ქსელი გავაკეთოთ და ეს ეკოსისტემა შევქმნათ, ანუ ჩვენი რესურსებს საკმაოდ ჩვენ მყავს მეგობარი სკოლები. კი, ანუ ჩვენ მყავს ეს ვთქვათ მეგობარი სკოლები, სადაც ვერთობით კურიკულუმის დონეზეც კი, ანუ ჩვენი ლექტორები მიდიან ლექციებს კითხულობენ, ასე ვთქვათ, ანუ გვინდა რომ ეკოსისტემა რომელიც არის საშუალო სკოლებში, ჩვენი ჩართულობაც ასე ვთქვათ იგრძნობოდეს და რამე გაუმჯობესება ჩანდეს. ერთ-ერთი ესეთი პროექტი, რასაც ახლა ვახორციელებთ, არის პირველად საქართველოში Junior Business Competition დავარქვით. და ესეც ემსახურება ზუსტად კონტების თემა, რომ გავაგზავნო რაოდენობრივი მეთოდების შეტანას, რაც
რაც შეიძლება მალე და მარტივად სკოლის ეტაპზე. ეს junior business competition შედგება ორი ნაწილისაგან. ეს იქნება ელექტრონული ვაჭრობა, ანუ იქნება კონკურსი, სადაც სკოლის მოსწავლეები შეძლებენ ერთმანეთს შეეჯიბრონ ელექტრონულ ვაჭრობაში და ასე ვთქვათ, ნახონ რას ნიშნავს ეს. და არის მეორე მიმართულება cash flow, ეს არის ესეთი თამაში, რომლის ავტორიც არის რობერტ კოსიაკი, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენც ვიყიდეთ და ჩვენს იმაში კონკურსში ინტეგრირება მოვახდინეთ და ამას შევთავაზებთ ჩვენ სკოლის მოსწავლეებს. ეს კი დაიწყება 16 ნოემბერს და გაგრძელდება ერთი კვირით 23 ნოემბერს დასრულდება. მნიშვნელოვანი ის არის, რომ გამარჯვებულ გუნდს ქალაქგარეთ დაუფინანსდება სემინარები, რომელსაც გაუს მეცნიერები და პროფესორები ჩაატარებენ კონკრეტული მიმართულებით და ესენი ასე ვთქვათ მასტერ კლასებს გაივლიან აი ზუსტად ამ საკითხებზე, როგორც არის ელექტრონული ვაჭრობა და cash flow. მოუზადებს ამ ახალგაზრდებს იმისთვის, რომ შემდეგ მათ უმაღლეს სასწავლებელში კი ბატონო და უბრალოდ გაიფართოვონ ინტერესთა სფერო და სკოლები თუ საჯარო სკოლების არიან. თუ ყველა არის ჩართული, რა თქმა უნდა, ჩვენი მათ შორის საჯარო. კი, რა თქმა უნდა, საჯაროს და კერძო სკოლები ჩვენ ესეთ დიფერენციაციას ნამდვილად არ ვაკეთებთ. თვლით რომ სადაც მონდომება არის და мотиваცია არის და ამის ინტერესი, აუცილებლად ყველას აქვს საშუალება და შანსი რომ გამოვიდეს თუნდაც კონტების პროგრამის გავლა. მე წარმატებას გისურვებ. მარკეტინგში ბევრი ჰუმანიტარიაო. ხო. არა, საჭიროა რომ რაოდენობრივი ფინანსებიც ჩავხდეთ. წარმატებას გისურვებ და წარმატებას ვუსურვებ ყველა ამ პროგრამის მონაწილეს და სტუდენტს. წარმატებას გისურვებ ყველა იმ კომპანიაში, მithumetes სადაც რომელსაც მას წარმოადგენთ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნატო ტორონჯაძეს, გაუს ბიზნესის სკოლის დეკანის მოადგილეს, პაატა ხაძიძეს, TBS დასხოვის გენერალურ დირექტორს და გაუს ლექტორს და თონიკა მოსეშვილს გაუსა და შემდეგ უკვე MIT-ის კურს დამთავრებულს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. უცხოურ მედიაში ხშირად ქვეყნდება მასალა იტალიაში დაცარიელებული სოფლების შესახებ, სადაც სახლებს 1 ევროდან თუნდაც პიცის ფასად ყიდიან, იმისთვის რომ ერთის მხრივ მოსახლეობა აქ მცხოვრებით დაინტერესონ, მეორე მხრივ კი ადამიანები ამ გზით იტალიურ ოცნებას იხდენენ. როგორც ჩანს, ეს მიდგომა ამართლებს, რადგან დაცარიელებული ტერიტორიები მალევე მოსახლეობით ივსება და სოფლები თუ ქალაქები ახალსიცოცხლეს იძენენ. ამჯერად კი კიდევ ერთი ძველი ქალაქი დასახელდა, სადაც მერი სახლებს უფასოდ არიგებს. რას თავაზობს ადგილობრივი ხელისუფლება იტალიაში დასაქმების მსურველებს? დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. იტალიური ოცნების ასახდენად ერთადერთი რაც გჭირდებათ ეს თვითმფრინავის ბილეთის ყიდვაა სიცილიაში. შემდეგ კი გეზი უნდა აიღოთ კამარატას მიმართულებით, სადაც საცხოვრებელ სახლებს უფასოდ არიგებენ. ანუ იმ დროს, როდესაც იტალიაში სახლის ყიდვის საშუალო ღირებულება როგორც წესი 133,000-დან 2 მილიონამდე მერყეობს, სიცილიის სამხრეთით მდებარე პატარა ქალაქში ეს ყველაფერი უფასოა. მიზეზი კი ტრადიციულად ქალაქის გადარჩენის მიზნით უცხოელების მოზიდვაა. ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ტერიტორია მოსახლეობის რაოდენობის მკვეთრ შემცირებას განიცდის. ამიტომაც კამარატას მერმა ქალაქში დასახლების მსურველებს განსაკუთრებული პირობები შეუქმნა და ის ბოლო 3 წლის განმავლობაში მიტოვებული სახლების მეპატრონეებთან მოლაპარაკებებს აწარმოებდა. მათი ნაწილი სახლის ახალი მცხოვრებლებისთვის გადაცემაზე დათანხმდა, ნაწილი კი უარს აცხადებს. მოკლედ, ჩათვალეთ სახლი იტალიაში უფასოდ გაქვთ. ახლა რაც შეეხება მის გარემონტებას, კამარატაში დასახლების მსურველებს დეპოზიტის სახით 5,000 ევროს გადახდა მოუწევთ, რომელსაც სახლის რესტავრაციისა და ცხოვრების დაწყებიდან 3 წელიწადში უკან მიიღებენ სახელმწიფოსგან. გარდა ამისა, ის ახალგაზრდა წყვილები, რომლებიც ქალაქში შვილებთან ერთად დასახლდებიან, თითოეულ ბავშვზე 1,000 ევროს მიიღებენ ბონუსის სახით. დღეისათვის კამარატაში, რომელიც პალერმოდან საათნახევრის სავალზეა, დაახლოებით 6,000 ადამიანი ცხოვრობს. ის მოსახლეობის დიდმა ნაწილმა წლების განმავლობაში დატოვა. ახალგაზრდობა სამსახურების საძიებლად დიდ ქალაქებში ან კიდევ საზღვარგარეთ წავიდა. ამ ეტაპისთვის კამარატაზე ათეული ქვის სახლია ხელმისაწვდომი ემიგრანტებისთვის, მაგრამ როგორც ქალაქის მერი განმარტავს, უახლოეს პერიოდში სიას კიდევ 100 საცხოვრებელი დაემატება. ბინებს გადასცემენ ყველას, ვისაც ამ ქალაქში ცხოვრების სურვილი აქვს. რეალურად კამარატას მერის ინიციატივა პირველი არ არის. სიცილიაზე ცხოვრების მსურველებს სხვა დასახლებების მმართველებიც გარკვეულ ბენეფიტებს თავაზობენ. მაგალითად, სულ ცოტა ხნის წინ სიცილიის ქალაქ სამბუკაში მოსახლეობის რაოდენობა მკვეთრად შემცირდა, ამიტომაც ქალაქის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მიტოვებული სახლები აუქციონზე გაეტანათ, რომელთა საწყისი ფასი 1 ევრო იყო. ასე რომ ეს მიდგომა ამართლებს. ქალაქები ცოცხლდება, უცხოელები კი იტალიურ ოცნებებს იხდენენ. ტურიზმის
საქმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით იანვარ-ოქტომბერში პირველად საქართველოში საერთაშორისო მოგზაურობის ვიზიტებმა 8 მილიონს გადააჭარბა. მიმდინარე წლის 10 თვეში რუსეთიდან ვიზიტების რაოდენობა 1.324.000-ზე მეტი შეადგინა, რაც 6%-ით აღემატება 2018 წლის მაჩვენებელს, მათ შორის ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ 984.000-ზე მეტი შეადგინა, ანუ 1.9%-ით მეტი 2018 წელთან შედარებით. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო ინვესტორებს მიმდინარე თვეში 100 საპრივატიზებო ობიექტს წარუდგენს. ობიექტების ღირებულება, რომელთა გაყიდვასაც სახელმწიფო გეგმავს 100 მილიონ ლარს აჭარბებს. საქართველოში კიდევ ერთი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია უქმდება. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის 1 ნოემბრის განკარგულებით ЧПС მიკროსაფინანსო ორგანიზაცია სვის კრედიტის ლიკვიდაციის პროცესი დაიწყო. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა დეპუტატ ეკა ბესელიას კანონპროექტს, რომელიც ავტომობილებში საბავშვო სავარძლების სავალდებულო გამოყენებას ეხება, მხარი დაუჭირა. კანონპროექტს კომიტეტის ხდომაზე მხარი როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ისე უმცირესობის წევრებმაც დაუჭირეს. შვედეთის დედაქალაქ სტოკჰოლმში ღვინისა და საკვების უმსხვილესი გამოფენა Stockholm Food and Wine 2019 გაიმართა, სადაც ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ქართული ღვინის მწარმოებელი 12 კომპანია მონაწილეობდა. შალაურის ღვინის მარნის ქვევრში დაყენებულმა 2017 წლის საფერავმა ჰონკონგის ღვინის და სპირტიანი სასმელების უმაღლესი კატეგორიის საერთაშორისო კონკურსზე ოქროს медаლი მიიღო და დამატებით დაიმსახურა უმაღლესი ჯილდო ალფა კატეგორიაში საუკეთესო ღვინო საქართველოდან. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი საქართველოში მოსახლეობას მოუწოდებს გაეცნონ იმ საშუალებებს, რომლებიც საქართველოს მოქალაქეებს ეძლევათ ამერიკის შეერთებულ შტატებში ლეგალური დასაქმების მიმართულებით. საქართველოს ბანკმა ქალი მეწარმეების ხელშეწყობის და წახალისების მიზნით მათთვის სპეციალური ტრენინგი მესამედ გამართა. მეწარმეებმა მიიღეს პრაქტიკული ჩვევები ფინანსური საჭიროების სამართავად. მოწვეულმა სპიკერებმა ისაუბრეს ისეთ თემებზე, როგორიცაა ბიზნესის დაფინანსების და შემდგომი განვითარების საშუალებები, ბიზნესის საჭიროებები, ციფრული მარკეტინგი და სხვა. Შეუვალ დღეს კიდევ ერთ სოციალურ საწარმოზე უნდა გიამბობთ. გახსოვთ ალბათ კაფუნემ სოციალური სივრცე და საწარმო, სადაც ქალაქ რუსთაველისათვის აუცილებელი კულტურული, საზოგადოებრივი და სოციალური ელემენტებია ამოღებული. მოდით ნახოთ ვიდეო. სოციალური კაფე კაფუნე დაარსდა რუსთავში 2019 წლის ივლისში და მისი უპირველესი მიზანი არის, რომ დაასაქმოს კანონთან კონფლიქტში მყოფი პირები და გადაამზადოს ისინი პროფესიული კუთხით. ასევე ჩვენ გვინდა, რომ გავხდეთ რუსთაველი ახალგაზრდების თავშეყრის ადგილი. ვინაიდან რუსთავში არ არსებობდა ალტერნატიული სივრცე ახალგაზრდებისთვის, გადავწყვიტეთ გავუკეთებინა სოციალური კაფე. რესურსების ძიების პროცესში კი დავინტერესდით სოციალურ მეწარმეობით, რის შედეგადაც დაარსდა კაფუნე. კაფუნეში დასაქმებული არის 12 ადამიანი, მათ შორის 2 კანონთან კონფლიქტში მყოფი პირი. კაფუნეს სერვისები მოიცავს სტანდარტულ კაფის სერვისებს, ბარისა და სამზარეულოს მომსახურებას და ასევე ფურშეტს და კეითერინგს, რომელიც ხელმისაწვდომი არის ნებისმიერი მომხმარებლისთვის. კაფუნე ჩვენთვის არის სახლი, ვინაიდან აქ ყველაფერი ჩვენი ხელით არის შექმნილი და კაფუნეში იმაზე მეტ დროს ვატარებთ, ვიდრე საკუთარ სახლებში. საქმიანი დილის ეთერში დღეს კიდევ ერთ რუბრიკას ვიწყებთ. საქმიანებისთვის ჩვეულად საინტერესო ანალიტიკას დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელთან ეკა ციმაკურიძესთან ერთად წარმოგიდგენ. ჩვეულად არ ვიღალატებთ მთავარს, საქმე, ფაქტები და რიცხვები. ამჯერად საკანონმდებლო ხელისუფლების მუშაობაა ფოკუსში. ვისაუბრებთ ბევრს და ბევრ თემაზე. ამის საშუალებას პარლამენტი წინასწარ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თავისუფლად მოგცემს, თუმცა დღეს არა რომელიმე კონკრეტულ კანონზე, პროექტზე ან ინიციატივაზე გეგმავთ საუბარს. პარლამენტის 2019 წლის ოქტომბრისთვის საქმიანობის შეჯამებით დავიწყებთ. წარმატებას უსურვებ პირველ რიგში BMT-ს და დემოკრატიის ინდექსის საქართველოს გუნდს ამ ფორმატში თანამშრომლობის ნაწილში. ეკა ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი არის ჩვენთან ერთად საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი მოკლე რეზიუმირება გავაკეთოთ იმისა, რას უნდა ელოდოს მაყურებელი პირველ რიგში ამ რუბრიკაში და შემდეგ გადავიდეთ იმ მიმოხილვაზე, რომელიც დავაანონსეთ.
დიახ, მოგესალმებით დილამშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა უთხრა თქვენს გუნდს და პირველს ამ შესაძლებლობისთვის, ამ პროექტის ფარგლებში, რასაც ჩვენ პარლამენტის მონიტორინგს უწოდებთ. ჩვენი მიზანი არის, რომ საზოგადოებას უფრო ფართო სურათი დავანახოთ იმის შესახებ, თუ როგორ მუშაობს პარლამენტი და მისი ძირითადი საქმიანობა კანონშემოქმედებითი თუ საზედამხედველო ფუნქციის განხორციელების კუთხით როგორ ხორციელდება. მეორეს მხრივ, ჩვენ პერიოდულად საქმის კურსში ჩავაყენებთ საზოგადოებას იმის თაობაზე თუ რა მნიშვნელოვანი კანონპროექტები განიხილება, გარდა იმისა, რაც მედიაში აქტიურად შუქდება, არის ხოლმე ისეთი მნიშვნელოვანი საკითხებიც, რომელიც შეიძლება უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებდეს და ამის შესაძლებლობას მოგცემს ეს რუბრიკა, რომ საქმის კურსში ჩავაყენოთ ის ადამიანები, ვისაც უშუალოდ ეხება პარლამენტის ესა თუ ის საქმიანობა. ამიტომ, ასე ვთქვათ, უფრო ფართო ანალიზის შესაძლებლობას მოგცემს ეს საქმიანობა. მადლობა თქვენ ამისთვის. და შევესწრებით, რომ ჩვენს მაყურებელს, ანუ ვისი გადასახადის გადახდის შედეგადაც და ვის მიერ არჩეული საკანონმდებლო ორგანოს წევრებიც მუშაობენ იმისათვის, რომ იყოს უკეთესი საკანონმდებლო ბაზა ქვეყანაში, ჩავაყენოთ საქმის კურსში ყველა იმ თემაზე, რაც სამუშაო პროცესში პარლამენტში მიმდინარეობს. დღეს ვიწყებთ გასული თვის სამუშაოს შეჯამებით, რაც პარლამენტმა გასწია. მოდი ჯერ სტატისტიკას ჩავხედოთ, როგორი იყო აქტიურობა კანონმდებლობისა, მიუხედავად იმისა, რომ თვალს ვადევნებთ საკმაოდ აქტიურ პროცესებს პარლამენტში, იგივე მოსამართლეების მოსმენა იქნება თუ სხვა მნიშვნელოვანი თემები, რიცხვები რას ამბობენ, რამდენად იყო ნაყოფიერი პარლამენტის მუშაობა. დიახ, ეს აქტიურობა პარლამენტის შეიძლება გავზომოთ რამდენიმე მიმართულებით. ერთი მაგალითად თვითონ კომიტეტების დონეზე რამდენად იყვნენ აქტიურები კომიტეტები და კომიტეტის წევრი პარლამენტარები ამა თუ იმ ინიციატივის წარდგენისას. აქ გამოიკვეთა, რომ ერთი კომიტეტი, დიასპორის საკითხთა კომიტეტი მაგალითად ვერ აკმაყოფილებს მინიმალურ მოთხოვნას რეგლამენტით დადგენილს, რომ ერთი თვეში ერთი კომიტეტის ხდომა მაინც ჩაატაროს. ეს ნიშნავს იმას, რომ აქ არ მუშავდება საკანონმდებლო ინიციატივები დეპუტატების მხრიდან. შეიძლება იმითაც იყოს გამოწვეული, რომ გარედან ან მთავრობის მხრიდან, ან თუნდაც მოქალაქეების მხრიდან საკანონმდებლო წინადადებები არ შედის, თუმცა მთავარია, რომ თვითონ დეპუტატებს ერთი მხრივ კანონების ინიცირების თვალსაზრისით და მეორე მხრივ თავიანთი კომპეტენციის სფეროში შემავალ საკითხებზე ზედამხედველობის განხორციელების კუთხით არა აქვთ სათანადო აქტიურობა. არის ცალკეული კომიტეტები, მაგალითად ადამიანის უფლებათა და დაცვის კომიტეტს გამოვყოფ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი კომიტეტია და წესით ძალიან დატვირთულად უნდა მუშაობდეს ჩვენნაირ ქვეყანაში, თუმცა მან მხოლოდ მინიმალური, ასე ვთქვათ, მოთხოვნა შეასრულა რეგლამენტის, რაც არის თვეში 2 ხდომის გამართვა. ამით ფორმალურად მან დააკმაყოფილა მოთხოვნა, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ძალიან აქტიურად იმუშავა, ვხედავთ ზოგადად უფლებების თვალსაზრისით არაერთი გამოწვევის წინაშე არის ქვეყანა. ასევე აქტიურობას რაც შეეხება, უნდა შევხედოთ მაგალითად კანონშემოქმედებითი საქმიანობის კუთხით, რა ინიციატივები და რა რაოდენობით იყო წარდგენილი პარლამენტში და აი ესე ვთქვათ შეჯამებულად რომ ვთქვათ უმრავლესობის წევრები მეტნაკლებად თანაბრად აქტიურობენ როგორც საპარლამენტო უმრავლესობა ისე საპარლამენტო ოპოზიცია და ასევე მთავრობა კანონპროექტების ინიცირების კუთხით, თუმცა უნდა ითქვას რომ საპარლამენტო უმრავლესობა ყველაზე ხშირად იყენებს დაჩქარებული წესით კანონპროექტების განხილვის შესაძლებლობას. ეს იმით არის გამოწვეული, რომ უფრო ტექნიკური ხარვეზების ამოსების არის დაკავებული და ამაზე მეტყველებს თვითონ ის კანონპროექტების შინაარსიც, რაც იყო წარდგენილი, მაგალითად ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის არჩევასთან დაკავშირებით იყო გასასწორებელი, ასე ვთქვათ, ტექნიკური საკანონმდებლო ხარვეზი და ამით იყო დაკავებული რამდენიმე კანონპროექტი ამას მიეძღვნა. და რაც შეეხება ერთი კანონპროექტი, რაც შეიძლება გამორჩეულად ითქვას, რომ იყო დაჩქარებული წესით განიხილება, ეხლაც დგას დღის წესრიგში, თუმცა საეჭვოა რამდენად იმსახურებს ეს კანონპროექტი დაჩქარებული წესით განხილვას, არის კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარის არჩევის საკითხი. ეს საკითხი შეიძლება თვითონ საპარლამენტო უმრავლესობას მიაჩნდეს, რომ ეჩქარებათ და სწრაფად უნდა განიხილონ, თუმცა პირდაპირ უკავშირდება კომისიის დამოუკიდებლობას. იცით რომ ეს კომისია არ შედის არც ერთი ხელისუფლების შტოს შემადგენლობაში და მას მოეთხოვება რომ იყოს დამოუკიდებელი და მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვს მედიის თავისუფლების კუთხით და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ესეთი საკითხები და ნაჩქარევად არ განიხილებოდეს. ვადებს შეიძლება დაუკავშიროთ არსებული თქვა თავმჯდომარის იცით რა შეიძლება რეალურად ასეც განიმარტებოდეს და განმარტებით ბარათში დაჩქარების საკითხზე არაფერია პრინციპში ნათქვამი, მაგრამ
მეორე მხარეც აქვს ამ საკითხს, რომ შეიძლება ვიფიქროთ, რომ მორგებას ცდილობენ კონკრეტული თავმჯდომარის დანიშვნისთვის და შეიძლება ამის მექანიზმი იყოს, რომ ამუშავდეს ახალი წესი, მაგრამ ის ამოქმედდეს არა ამ თავმჯდომარის დანიშვნაზე, არამედ მომდევნო თავმჯდომარს. ანუ ეს მექანიზმები შეიძლება კანონში, ასე ვთქვათ, დაზღვევის სახით იყოს გათვალისწინებული, მაგრამ რადგან დაჩქარებული წესით განიხილება, არ ვიცი, რამდენად იქნება ამის შესაძლებლობა, რომ დაინტერესებული პირები ჩაერთონ. მთავრობის მხრიდან იყო ინიცირებული ასე ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებულ თემასთან მიმართებით იდეა. ამ ნაწილში რამდენად იყო თანმიმდევრული საქართველოს პარლამენტი მithumetes ამაზე მუშაობდა, შეიძლება რამდენიმე წლის წინ დაიწყო, როდესაც იგივე შეიქმნა მთავრობის მხრიდან აპარატი ამ მიმართულებით, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გარკვეული რეფორმები გაატარა, პარლამენტშიც იყო ცვლილებები, დღეს რა ხდება? აქაც სწრაფად მიდის განხილვები, მართალია ეს მიემართება ადამიანების უსაფრთხოებას და იმის გაზომვას, ასე ვთქვათ, ოჯახში ძალადობის მსხვერპლი, რომ იყოს უსაფრთხოდ იმ პროცესში, ვიდრე ზომები იქნება მართლმსაჯულების სისტემის მხრიდან მიღებული, თუმცა ვიცით, რომ ძალიან ბევრი წელია ეს პრობლემა დგას და ეხლა რაც ცვლილებები ხორციელდება, პრინციპში პოზიტიურია, გამომდინარეობს მათ შორის სტამბოლის კონვენციიდან, რომლის ვალდებულებაც სახელმწიფოს აქვს აღებული, თუმცა აქ ისეთი არის ორი საკითხის დაბალანსება არის საჭირო. ერთის მხრივ გვეჩქარება ყველას, რომ მსხვერპლები იყვნენ დაცული, მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან სიღრმისეულ განხილვას საჭიროებს ეს პროექტები და ამიტომ უმჯობესი იქნება თუ ესეც ასე ვთქვათ ჩვეულებრივ რეჟიმში იქნება წარმართული. გამოვყოფდი მთავრობის მიერ ინიცირებული კანონპროექტებიდან ერთს, რაც შეიძლება იყოს ბიზნეს სუბიექტებისთვის საინტერესო, ეს არის ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონში შედის ცვლილება, რომელიც გულისხმობს სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების შესახებ აუქციონის გამოცხადების ვადის შემცირებას 1 თვიდან 15 დღემდე. ეს ვადა მცირდება გარკვეული სახის მთელი რიგი ჩამონათვალიერი სასარგებლო წიაღისეულის სახეობებზე და მცირდება იმ შემთხვევაში, როდესაც ლიცენზიის გაცემა ეხება 500,000 კუბური მეტრი ან ტონა, ასე ვთქვათ, ნედლეულს, თუმცა აქაც ორი მხარე აქვს ამ საკითხს. ერთის მხრივ შეიძლება სახელმწიფოს დასაბუთება იყოს, რომ ერთთვიანი ვადა ხანგრძლივია და ცდება ამ პერიოდში ეს, ასე ვთქვათ, სასარგებლო წიაღისეული, საიდანაც სახელმწიფოს შეუძლია რომ მიიღოს შემოსავალი, მაგრამ მეორე ასპექტი ამ საკითხის არის ის, რომ ხომ არ შეიცავს ეს კორუფციის რისკებს, ხომ არ შეძლებენ დაუშვათ მსხვილი საწარმოები უკეთ ამ მომზადებულების შეხვდნენ აუქციონის გამოცხადებას და ხო არ დაიჩაგრებიან ამ პროცესში მცირე მეწარმეები. პრინციპში მცირე საწარმოებზე ალბათ უფრო არის ეს ცვლილებები გათვლილი იმ თვალსაზრისით, რომ დიდი ოდენობით ამოღებას არ გულისხმობს, ასე ვთქვათ, არ ვრცელდება დიდი ოდენობით სასარგებლო წიაღისეულის ამოღებაზე. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს საინტერესო იქნება თუ ყურადღებას მიაქცევენ ის სუბიექტები, ვისაც უშუალოდ ეხება, ვინც მონაწილეობს ხოლმე ასეთი ტიპის აუქციონებში. ასევე გამოვყოფდი ხელისუფლების საპარლამენტო უმრავლესობის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს, რომელიც შეეხება ინფორმაციული უსაფრთხოების საკითხს. ჩვენ ვიცით, რომ ბოლო დროს ბევრი კიბერშეტევა განხორციელდა სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებზეც და მედია საშუალებებზეც და კერძო სუბიექტებზე, ამიტომ ეს საკითხი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. პარლამენტი რას აკეთებს თავისი, ასე ვთქვათ, ფართო ფუნქციების გათვალისწინებით, მას აქვს ძალიან კარგი შესაძლებლობები სამხედრო კუთხით მოიკითხოს, გამოიკლიოს, რით არის ეს გამოწვეული და რას აკეთებენ კონკრეტული კომპეტენტური უწყებები ამ მიმართულებით, ვისაც აქვს ფუნქციები იმისთვის, რომ პირველ რიგში დადგინდეს რა მოხდა სინამდვილეში. ასევე პარალელურად ვიცით, რომ თუნდაც მაგალითად TBC ბანკის საქმეზე, როდესაც გაცხადდა, რომ იყო სერიოზული კიბერშეტევა, ამაზე მოთხოვნილი არის საგამოძიებო კომისიის შექმნა და ამ ფორმატშიც არ მუშაობს აქ პარლამენტი და საგამოძიებო კომისიებს შევეხებით ცოტა მოგვიანებით. ამიტომ ის ცვლილებები, რაც საინფორმაციო უსაფრთხოების კანონში იგეგმება, მართალია მიმართული არის გარკვეული ტექნიკური საკითხების დაზუსტებისკენ და უფრო მეტი შესაძლებლობა უნდა მისცეს კომპეტენტურ უწყებებს, რომ უფრო ეფექტური რეაგირება მოახდინონ ესეთ შემთხვევებზე, მაგრამ
პარლამენტს ევალება უფრო ფართოდ შეხედოს ამ საკითხს და სხვა მექანიზმებიც გამოიყენოს, იმიტომ რომ არ მინდა ახლა სპეკულაციებში გადავიდე, მაგალითად მოიგითხოს სტრატეგია, რომელიც ქვეყანას აქვს, მაგრამ არა ისეთი, როგორც უნდა კონდეს ამაზე იყოს საუბარი. იმიტომ რომ გასათვალისწინებელია მნიშვნელობა ამ საკითხის. ერთი რომ მედიაში უკვე გაჟღერდა და უცხოელი ექსპერტებიც ამბობენ, რომ ეს კიბერშეტევა, რაც საქართველოში დაფიქსირდა, არის მასშტაბური ხასიათის და მეორეს მხრივ თვითონ საკითხის მნიშვნელობა იმდენადაც არის დიდი, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ამან შეიძლება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების საფუძველიც შექმნას და ეხლა არავის არ უნდა ნამდვილად ამ ქვეყანაში მით უმეტეს წინა საარჩევნო კონტექსტში რაიმე საგანგებო მდგომარეობაზე იყოს საუბარი. ამიტომ ყურადღება მისაქცევი არის ეს მიმართულებით. პარლამენტში გასულ თვეს ვიხილეთ, ზოგადად პარლამენტში აქტიურია ხოლმე არა მხოლოდ საკანონმდებლო თქვათ ნორმებით გათვალისწინებული შეკრებები, ეს იქნება საკომიტეტო სასიო სხვა ფორმებით, არამედ დეპუტატების ორგანიზებული სხვა მხრივ შეკრებები და განხილვები ეს შეეხებოდა ანაკლიას. რამდენად ეს იყო წინათვეს, მაგრამ რამდენად აქტიურია მიღებული მისაღები ან თქვათ პროდუქტიულია ეს ფორმატი საკანონმდებლო ორგანოსათვის. მით უმეტეს ისეთ რესპუბლიკაში ცხოვრობთ, რომელიც საპარლამენტო ქვეყანაა, პარლამენტში როლია განვითარებაში ქვეყნის მათ შორის და იმ პროცესებში, რომელიც მიმდინარეობს. დიახ. სწორად აღნიშნეთ, ძალიან კარგი შეხვედრა გაიმართა 30 ოქტომბერს თუ არ ვცდები, ოქტომბრის ბოლოს ანაკლის განვითარების კონსორციუმის დირექტორმა ძალიან დეტალურად ისაუბრა და პასუხი გასცა დეპუტატების კითხვებს. ეს შეხვედრა იყო ორგანიზებული დამოუკიდებელი დეპუტატების მიერ და კარგი შეხვედრა იყო. საზოგადოებას აქვს დიდი ინტერესი ამ საკითხების მიმართ და მედია დაფარვა ამ თემის ყოველთვის არ იძლევა შესაძლებლობას, რომ სიღრმისეულად იყოს საკითხები განხილული. 3 საათს გაგრძელდა რეალურად ეს შეხვედრა. თუმცა სამწუხაროდ ამ შეხვედრაზე არ გამოცხადა მეორე მხარე ამ საქმის, ამ საკითხის. უმრავლესობიდან იყო ერთი დეპუტატი, მაგრამ არ მოვიდა მთავრობა, ვისაც რეალურად უნდა გაეცა პასუხი კითხვებზე. დეპუტატი ამ შემთხვევაში უფრო უნდა ყოფილიყო მაკონტროლებლის როლში, მაგრამ მთავრობას უნდა გაეცა როგორც მეორე მხარეს პასუხი კონკრეტულ კითხვებზე. კარგი იყო ეს შეხვედრა, მაგრამ იყო სამწუხაროდ ცალმხრივი. ეს ერთის მხრივ აჩვენებს იმას, რომ დამოუკიდებელი დეპუტატების მიერ ორგანიზებულ, ასე ვთქვათ, ესეც საჯარო განხილვებზე, რომელიც პირველ რიგში მიემართება საზოგადოების ინტერესის დაკმაყოფილებას, ხო? ეს რბილად რომ შევაფასოთ, არის უპატივცემლობა პარლამენტის და ასე ვთქვათ, საპარლამენტო ოპოზიციის მიმართ და მეორეს მხრივ საზოგადოების ინტერესის მიმართ, რომ ანგარიშვალდებულად იგრძნოს თავი მთავრობამ საზოგადოების წინაშე და ყველა, ასე ვთქვათ, მწვავე კითხვას გასცეს პასუხი. ამიტომ კარგი იქნებოდა, რომ მთავრობა გამოცხადებულიყო ამ შეხვედრაზე, მათ მოიწერეს წერილი, როგორც იქ შეხვედრაზე გაირკვა, რომ თითქოს ისინი არიან კომუნიკაციაში თვითონ ანაკლის განვითარების კონსორციუმთან და მოლაპარაკების პროცესიდან მათ არ აქვთ კომუნიკაციის პრობლემა, მაგრამ ეს არ არის მთავარი, აბსოლუტურად არ სცემს პასუხს იმ საკითხს, რომ ადამიანებს, საზოგადოებას რაც აინტერესებს, იმ საკითხებზე ყოფილიყო პასუხი გაცემული. და ნუ ეს აჩვენებს პრინციპში, რამდენად მთავრობას აყენებს პრინციპში რთულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ გამოდის, რომ ანაკლის კონსორციუმს აქვს პასუხები კონკრეტულ კითხვებზე და ძალიან თამამად და თავისუფლად საუბრობს ამაზე და მეორე მხარე ამ დროს საერთოდ არ არის წარმოქმნილი. მსგავს შეხვედრებს იმედია კიდევ ბევრჯერ უმასპინძლებენ პარლამენტში და ჩვენ უკვე კონკრეტულ თემებზე გვექნება გამოხმაურებები და ვისაუბროთ უფრო დეტალურად და უფრო ცვლად თითოეულ მათგანზე. მადლობა ვისწრ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესო იქნება წლიური სტატისტიკაც მათ შორის კომიტეტების მუშაობის, მათ შორის მათი აქტიურობის, რომელიც ასევე იქნება. დიახ, ჩვენ შევაფასებთ სესიების მიხედვით, სესია რო დასრულდება, კიდევ გვექნება ესეთი უფრო ფართო შეფასება და ძალიან ბევრ საინტერესო საკითხს შევეხებით. ძალიან მოკლედ მინდოდა დღეს ასევე მეთქვა დამოუკიდებელი საგამოძიებო კომისიების შექმნაზეც. ამ ხრივაც ფართოდ რო შევხედოთ სურათს, გამოდის, რომ არაეფექტური არის დამოუკიდებელი საგამოძიებო კომისიების მექანიზმი, იმიტომ რომ რეგლამენტში განახლებული რეგლამენტი რომ მივიღეთ, შეიცვალა გამარტივდა დამოუკიდებელი საგამოძიებო კომისიის შექმნის წესი. მიუხედავად ამისა, მაინც რთულია ამ კომისიის შექმნა პრაქტიკაში და ჩვენ ხედავთ, რომ ეხა უკვე დგას 6 მოთხოვნა საგამოძიებო კომისიის შექმნას და ჯერჯერობით არც ერთი დაკმაყოფილებული არ არის. 6 დადგა ოქტომბერში? არა, სხვადასხვა დროს, მათ შორის არის ივნისში, მარტში TBC-ის და კონსორციუმის საკითხზე განვითარება. საინტერესო ამბები გვხვდება, მით უმეტეს საინტერესო წელი მოდის და დაწესებულია, რომ საპარლამენტო
საპროექტო მუშაობა ძალიან ბევრის თქმის და განხილვის შესაძლებლობას მოგვცემს და რა თქმა უნდა დასკვნების გაკეთებისასაც ამაში კი აუცილებლად ამისთვის კი აუცილებლად ნოვუყუროთ ამ რუბრიკას ყოველ სამშაბათს ეკაც იმაკურზე დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი იქნება ხოლმე ჩვენთან ერთად და მადლობა მას იმისთვის რომ ასეთ საინტერესო ანალიტიკას გვთავაზობთ. მადლობა იკა დღევანდელ ეთერში ყოფნისათვის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. საქართველოს სოციალური მუშაკთა ასოციაციის პროექტი ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ეფექტური მმართველობისათვის 6 რეგიონის 13 სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ხორციელდება და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისა და სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფების საზოგადოებაში ინტეგრაციას ხელს უწყობს. ლევან თაღიაშვილი დაინტერესდა ამ პროექტით, რომელმაც მარნეული და სენაკი მოინახულა და უშუალოდ ადგილზე გაეცნო თუ როგორ მიმდინარეობს და რამდენად ეფექტიანია ეს პროგრამა. დეტალებს კი მის სიუჟეტში ვნახავთ. მუნიციპალიტეტებს ხშირად არ აქვს შესაძლებლობა, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს შესაბამისი თანხა გამოუყონ და მათ საზოგადოებასთან სრულად ინტეგრაციაში მიიღონ მონაწილეობა. ადვოკატირება ეფექტური სოციალური დაგეგმვისთვის, რომელშიც 6 სხვადასხვა რეგიონის ორგანიზაციები იღებენ მონაწილეობას, სწორედ შიშიმ პირების დახმარებას და არა ერთჯერად, არამედ საზოგადოებრივ საქმიანობაში მუდმივ ჩართულობას გულისხმობს, რათა მათ პროგრამის დასრულების შემდეგაც შეძლონ იყვნენ კონკურენტუნარიანების შრომით ბაზარზე. ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაცია მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოებაა, რომელიც ევროკავშირთან, World Vision Georgia-სთან და საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციასთან ერთად ახორციელებს პროექტს მენად აქვეითებულ და უსინათლო ადამიანების დასახმარებლად. ეს არის შიშიმ პირების ინტეგრაციის ხელშეწყობი პროგრამა, ეს ახალი პროგრამა, როგორც საბიუჯეტო პროგრამა და ამ პროგრამის უკვე ქვეშ მარნეულის მუნიციპალიტეტისთვის მოვამზადეთ 3 პროექტი. ეს არის უსინათლო ადამიანებისთვის გამძლეbles სერვისი, სურდატარჯიმნის უზრუნველყოფა, მუშაობთ როსტავის მუნიციპალიტეტშიც და იქით მიმდინარეობს ახალმსჯელობა იგივე მიდგომით. დავგეგმოთ და განვახორციელოთ სოцსაცარმოს პროექტი. პროგრამების და პროექტების დაგეგმაში აუცილებლად უნდა იყოს და იღებენ მონაწილეობა თვითონ ბენეფიციარები და უნდა აუცილებლად უზრუნველყოფელი მათი შემდგომი მონაწილეობა და ამიტომ პრინციპში მარნეულის მუნიციპალიტეტში ახლა მიმდინარეობს საუბარი შიშიმ პირების საბჭოს შექმნისთვის. მსგავსი პროექტის სენაკში უკვე 1 წელია ხორციელდება. გარდა შიშიმ პირებისა აქ დიდი ყურადღება ბავშვებსაც ეთმობა. როგორც სენაკის მუნიციპალიტეტის მერიაში გვიყვებიან, ბავშვთა დაცვის რეფერირების პროცედურების ამოქმედების შემდეგ რამდენიმე შემთხვევა უკვე გამოვლინდა და რეფორმაც ნელ-ნელა იწყებს ამოქმედებას. ამ პროექტის ფარგლებში მოხდა ბავშვთა დაცვის რეფერირების მექანიზმის დანერგვა მუნიციპალიტეტში, ბავშვთა ძალადობისაგან დაცვას ემსახურება. დაინერგა რეფერირების მექანიზმი, შემუშავდა ინსტრუქცია, სადაც განისაზღვრა რეფერირებაში მონაწილე სუბიექტები, განისაზღვრა მათი ანგარიშვალდებულებები და ბავშვთა ძალადობის გამოვლენის შემთხვევები დაფიქსირდა ამის მერე. ამისი ხელშესახების შედეგები ჩვენ უკვე ვნახეთ კონკრეტული აქტივობების გათვალისწინებით. იმისათვის, რომ შედეგები ხანგრძლივ ვადაზე იყოს გათვლილი, პროექტის ფარგლებში შესაბამისი სტრატეგია და ოფიციალური დოკუმენტი შეიქმნება, რომელიც კონკრეტულად აღწერს შიშიმ პირების საჭიროებებს და მისი გამოყენება მენეჯმენტის შეცვლის შემთხვევაშიც იქნება შესაძლებელი. შიშიმ პირთა კვლევები ჩატარდა სენაკში და 14-ვე ადმინისტრაციულ ერთეულში გამოიკვეთა საჭიროებები. ჩვენ ვფიქრობ და დიდი მოლოდინი გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში დაიდება სტრატეგია და დაიდება მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებებს გამოავლენს. მუნიციპალიტეტს ექნება სამოქმედო სტრატეგია. ამასთან ამ პროექტის ფარგლებში იგეგმება ადვოკატირება, რომელშიც ჩართული იქნება როგორც თვითმმართველობის, ასევე სამოქალაქო სექტორის, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე საბჭოს წევრები, რომლებიც ერთობლივად მიიღებენ გადაწყვეტილებას. სოციალურ მუშაკთა ასოციაციის პროგრამა, რომლის სამიზნე აუდიტორიაც დაახლოებით 200 თემია, 2020 წლამდე გაგრძელდება და მისი მთავარი შედეგი საზოგადოების ეფექტიან მმართველობაში ჩართვა იქნება.
პროექტთან დაკავშირებით, რომლის მიზანიც არის ხელი შეუწყო საქართველოში კარგი მართლობის, ანგარიშვალდებულების და ინკლუზიური საჯარო პოლიტიკის ფორმირებას, რომელიც მოიცავს გაძლიერებულ სამოქალაქო საზოგადოებას ადგილობრივ და რეგიონულ დონეზე. საუბარი სტუდიაში სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ. ქეთევან გიგინეიშვილი, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის დირექტორი და ირმა ბებერაშვილი, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის რეგიონალური კოორდინატორი შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ლევან, პრინციპში მთელი პროექტი მიმოიხილა იმ შესაძლო ბენეფიტებით, რაც მას უნდა მოყვას, რაზეც არის გათვლილი, მაგრამ მინდა რომ უფრო დეტალურად მოვისმინოთ თქვენგან. დღეს რა გეოგრაფიულ არეალს მოიცავს ეს პროექტი, რა არის მიზანი და რა ვადაში უნდა მიიღწეს ეს მიზანი, რომელიც ეტაპობრივად შეიძლება დამონიტორინგდეს კიდეც. თვითონ ეს პროექტი ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ეფექტიანი მმართველობისთვის ხორციელდება საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის, ეკონომისტთა ასოციაციის და World Vision საქართველოს მიერ და მხარდაჭერილი ევროკავშირის მიერ. პროექტი 2018 წელს დაიწყო, 2020 წლამდე გასტანს და მოიცავს საქართველოს 6 რეგიონს, ეს არის იმერეთი, ქვემო ქართლი, აჭარა, სამეგრელო, კახეთი და სამცხე-ჯავახეთი. ამ პროექტის ფარგლებში 13 მუნიციპალიტეტი იქნა დაფარული. პირველ რიგში მიზანი რაც არის ესე რომ შეისწავლოს რა ტიპის სოციალური პროგრამები აქვს თითოეულ მუნიციპალიტეტში მერიას, როგორ მუშაობს თითოეული პროგრამა და რა გავლენა აქვს მას ბენეფიციარებს რამდენად აქტიურებს. შესწავლა და მონიტორინგი, როგორ აკეთებთ ამ კვლევას, ვინ არიან ამ კვლევის ავტორები, რა კრიტერიუმებით ფასდებიან და რამდენად არის დაცვა და მოცვა მთლიანად ყველა პროგრამის. და ეს ერთგვარად შემოსებელი არის თუ არა თქო იმ ნაკლოვანებებისა, რომელიც შეიძლება კონდეს მუნიციპალიტეტის ამა თუ იმ პროგრამას. კარგი კითხვა, ზუსტად ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი. კვლევა ჩატარდა 2018 წელს, მოიცვა მთლიანად 13-ვე მუნიციპალიტეტის 100 სოციალური პროგრამა. კვლევა ჩაატარა საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციამ, პირადად ვიყავით ამ კვლევის პროცესში ჩართულები. კვლევამ შეაფასა როგორც სოციალური პროგრამების მიზნები, ასევე რამდენად არის ის გასაგები და ადვილად აღსაქმელი პროგრამით მოსარგებლებისთვის, ასევე შევაფასეთ როგორ ახორციელებს როგორც ამის ადმინისტრირებას, ასევე პროგრამის ასე ვთქვათ კარგ მუშაობას თვითონ მერიის თანამშრომლები და რა არის საჭირო იმის მონიტორინგი თუ ხორციელდება და რა არის საჭირო იმისთვის რომ გაუმჯობესდეს, ხო? ანუ რაც არიელი ადგილები აქვს პროგრამას და რა ძლიერი მხარეები ეს შეფასდა. კვლევის შედეგებმა აჩვენა რომ მუნიციპალური პროგრამის, სოციალური პროგრამების უმეტესობა მაინც მასზე დამოკიდებულს ხდის პროგრამით მოსარგებლებს და ისე ვერ აძლიერებს როგორც ეს წესით მიზანში დევს და შემდეგ ჩვენ ასევე შევქმნით სპეციალური ინსტრუმენტი, რომელიც პროგრამით მოსარგებლებსაც ეკითხება, რამდენად კმაყოფილები არიან თვითონ ამ პროგრამით და რა ზეგავლენა მოახდინა მათ გააქტიურებაზე პროგრამა. რეგიონების მიხედვით, ირმა, როდესაც ეს კვლევა ჩაატარდა, რამდენად განსხვავებული პროგრამების და პროექტების მომზადება დაგჭირდათ იმისათვის, რომ შემავსებელი, ვთქვათ, ერთიანი სტრუქტურა გქონოდათ. ზოგადად სხვაობა მუნიციპალიტეტის შორის იყო ის, რომ არის მუნიციპალიტეტები, რომელსაც მეტად მსუყე სოციალური პროგრამები აქვთ, ასე ვთქვათ. და უფრო არის პროგრამული ბიუჯეტირებით დაგეგმილი და გათვლილი. არა მხოლოდ შინაარსობრივადაც მომსახურებების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. და არის მუნიციპალიტეტები, რომლებსაც ფინანსურადაც და რაოდენობის მხრივაც ნაკლები სოციალური პროგრამები აქვთ, ასე ვთქვათ. თუმცა რაც ყველაზე მთავარია არის ის, რომ ყველა მუნიციპალიტეტში სოციალური პროგრამები, როგორც წესი, ძირითადად მაინც გათვლილი იყო, რაც ჩვენ მოკვლევამ აჩვენა, ერთჯერად დახმარებებზე, ან ასე ვთქვათ, ისეთ დახმარებებზე, რომლებიც გრძელვადიან პერსპექტივაში მათ მოსარგებლებს არ უცვლიდათ, ასე ვთქვათ, მდგომარეობას როგორც წესი. ზეგავლენის ინსტრუმენტებიც, რომელიც და ზეგავლენის კვლევამაც, რომელიც ასევე ჩატარდა ყველა მუნიციპალიტეტში, შერჩევითი პრინციპით, რა თქმა უნდა, 13 მუნიციპალიტეტში არ ჩატარებულა, ჩატარდა 5 მუნიციპალიტეტში, მაგრამ გამოკითხა 235 პროგრამით მოსარგებლე ადამიანი. ამ კვლევამაც აჩვენა, რომ ხშირად, ასე ვთქვათ, ბენეფიციარები, რომლებიც ამ პროგრამებით სარგებლობენ, არ არიან მაქსიმალურად კმაყოფილი ამ ყველაფრით, იმიტომ რომ გრძელვადიან პერსპექტივაში არ იცვლება მათი ყოველდღიურობა და როგორც ქეთი აღნიშნა, ისინი ხდებიან დამოკიდებული ამ მომსახურებებზე, ამ პროგრამებზე. რომელსაც შეიძლება პროექტი თვალსაჩინოს. ამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესში არსებობს სტანდარტები, რომლის მიხედვითაც უნდა დაიგეგმოს პროგრამები, მაგრამ ამ სტანდარტებთან სანამილოდ დასაწყისში მიზნები თავად პროგრამის როდესაც იგეგმება, რამდენად კაფიოდ არის გაწერილი, რომ რა მიზანს უნდა მიაღწიოს პროგრამამ და არის თუ არა ყველაზე, აი რა ხარვეზია ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენთვის მიზნები დასაწყისში დაგეგმის თუ ის პროგრამები, რომელიც არის ერთჯერადი, ანუ განგრძობადობა, მათი არის თუ არა ერთ-ერთი გამოწვევაც.
ერთ-ერთი გამოწვევა ზუსტად ეს არის, რომ მიზნები ნათლად ჩამოყალიბებული არ არის და ძალიან ხშირად მიზნებს ასევე არ აქვს ნათლად ჩამოყალიბებული ამოცანები, თუ რას უნდა მიაღწიოს კონკრეტულად და შედეგებიც არ არის გათვლილი წინასწარ. ამასთან პერიოდულობაც, იმიტომ რომ კვლევა მაჩვენა, რომ ზოგიერთი პროგრამა, რომელსაც წესით უფრო გრძელვადიანი მომსახურება უნდა შეეთავაზებინა ბენეფიციარებისთვის, იქიდან უფრო მეტად ვარდებოდნენ ბენეფიციარი და ტოვებდნენ პროგრამას, მაგრამ იყო მაგალითად ფინანსური ან ერთჯერადი დახმარების პროგრამები, რომელშიც ბენეფიციარები დაახლოებით 10 წელი მაინც სარგებლობდნენ. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო მზაობა, რასაც თავად მუნიციპალიტეტის თანამშრომლები და მერები ან მერის მოადგილეები გამოხატავენ ამ პროექტის ფარგლებში და რაც თქვათ ძლიერი მხარე არის, რომ მზად არიან მიიღონ ეს უკავშირი არასამთავრობო ორგანიზაციებიდან ან იქ მომუშავე ადგილობრივი ორგანიზაციებიდან და შეცვალონ. ამ მხრივ თქვათ წარმატება რაც გვაქვს, აი მაგალითს მოვიყვან ერთ-ერთ ბათუმის მერიაში თქვათ თავშესაფრის მოდელის კვლევა, როდესაც ჩავატარეთ, თავშესაფრის კვლევა, როდესაც ჩავატარეთ მომსახურების, იქ არსებული სუსტი მხარები, როდესაც მიუთითეთ მერიას, რომ თქვათ ჭირდებოდა მაგალითად ფსიქოლოგი, სოციალური მუშაკი, ასევე თვითონ თავშესაფარი იყო მხოლოდ ღამის, მაგრამ ადამიანები დღის თავშესაფარს საჭიროებენ, მერიამ ეს ცვლილება განახორციელა და ამ მითითებების მიხედვით შეცვალა პროგრამა. საინტერესო იქნება ამ პროგრამის ფარგლებში, მithutes ის 2020 წლამდე გრძელდება მონიტორინგი, შემდეგ რა საჭიროებების წინაშე დგებიან ამ პროგრამის ბენეფიციარები და ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდებით მისით და ეტაპობრივად გვექნება განახლებული ინფორმაცია. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, მადლობა საინტერესო პროექტებისათვის. ქეთევან ნიგინეიშვილს, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის დირექტორს და ირმა ბებერაშვილს, საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის რეგიონალურ კოორდინატორს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში და მათთან ერთად გემშვიდობებით ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალ დილის რვაზე შევხვდებით ერთმანეთს.